დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით. საკმაოდ კარგი ამინდი არის 6 ივნის. თბილისში 8 საათი სრულდება. სულ რამდენიმე წუთი, 3 წუთი აკლია. მოდი გადავუაროთ გუშინდელ ამბებს და ვიდრე ამას დავიწყებდეთ ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ შემოსავლიანსაც. ჯანმრთელობა იყოს თქვენს ოჯახებში და რა თქმა უნდა გამართლება საინდისეთ რომ თქვენ შემოსავლებს არათუ საფრთხე დაემუქროს, არამედ მხოლოდ მეტი იყოს. გუშინ საერთაშორისო ამბით უნდა დავიწყოთ. კატარის საფონდო ბირჟების ინდექსი ბოლო 7 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალ ნიშნულზე და ყველაზე მეტად დაეცა. ბირჟებმა შემცირება მას შემდეგ დაიწყო, რაც 6 ქვეყანამ კატართან დიპლომატიური ურთიერთობა გაწყვიტეს და მიზეზად ქვეყნის ტერორისტულ საქმიანობაში ჩართულობა დაასახელეს. კატარის საფონდო ბირჟა დღის განმავლობაში ერთბაშად 8%-ით დაეცა, ეს ბევრია. ყველაზე მეტად ქვეყნის ენერგეტიკული კომპანიების აქციები დევალვირდა და შესაბამისად აქციის ფასიც დაეცა. ეს ქვეყნებია, საუდის არაბეთმა, ეგვიპტემ, ბაჰრეინმა და არაბეთის გაერთიანებულმა საემიროებმა განაცხადეს, რომ ყატარი ტერორისტულ ჯგუფებს, მათ შორის ეგრეთ წოდებულ ისლამურ სახელმწიფოს მფარველობს. BBC-ს ინფორმაციით იმის მიუხედავად, რომ ყატარი შეუერთდა შეერთებული შტატების კოალიციას, მათ ხშირად უხდებათ იმ ფაქტის უარყოფა, რომ ტერორისტულ დაჯგუფებებს არ ეხმარებიან. ყატარში დღეს დილიდან დაიწყო სავალუტო ბირჟაზე კვლავ ყრევები, ინფორმაციის გავრცელებისთანავე ბირჟები, როგორც მოგახსენეთ, უსიტყვოდ დაახლოებით 8%-ით ჩამოიშალა, რამაც ნავთობის ფასის მყისიერი მატება გამოიწვია. ქვეყანაში საკვები პროდუქტების მთავარი იმპორტიორი, გზა რეალურად საიდანაც შემოდის, დაახლოებით 40% საკვები პროდუქტებისა საუდის არაბეთის მხრიდან არის, თავად საუდის არაბეთია, რომელიც ასე ვთქვათ, თავად არის ექსპორტიორი, რომელსაც უკვე ჩაკეტა კიდეც საზღვარი და არსებობს საფრთხე, რომ ყატარში საკვების მარაგებზე შესაძლოა შეიქმნას გარკვეული დეფიციტიც. ეს უშუალოდ აისახება რიგით კატარელებზე, განაცხადა ღანემ ლუსეიბეჰმა, ეს არის კორენსტოუნ გლობალის საკონსულტაციო ფირმის დირექტორი. რაც შეეხება სამშენებლო სექტორს, ძირითადი მასალები ასევე, მათ შორის ფოლადის და ბეტონი საზღვაო გზით შემოდის, თუმცა საუდის არაბეთიდანაც, სახმელეთო საზღვრიდან, საზღვრის დახურვა კი ფასების ზრდას და საკმაოდ სერიოზულ შეყოვნებებს გამოიწვევს მიწოდებაში. უცხოური მედია ასევე წერს, რომ დუბაის ავიაკომპანია Fly Dubai-მაც 6 ივნისიდან დუბაი-დოჰადან მიმართულებით ყველა ავიარეისი გააუქმა. ავიაკომპანია იმ მგზავრებს, რომელთაც ბილეთები უკვე შეძენილი აქვს, მოუწოდებს, რომ ტურისტულ სააგენტოებს და ავიასალაროებს მიაკითხონ, სადაც თავის დროზე ბილეთები შეიძინეს. ანალოგიური ინფორმაცია ვრცელდება Emirates Airlines-იდან, ავიაკომპანია 6 ივნისიდან დოჰადან ყველა რეისს აჩერებს. ბოლო რეისი აბუ-დაბი-დოჰა ავიაკომპანიამ 6 ივნის 3:15 წუთი დილისკენ შეასრულა, ხოლო დოჰადან აბუ-დაბის მიმართულებით კი დღეს დილის 4 საათზე განახორციელებს. ესეთი ამბებია, საკმაოდ დამაფიქრებელი, რასაც თვალყური უნდა ვადევნოთ, მათ შორის ინვესტიციების კუთხითაც დიდი იმედი ალბათ ამ მიმართულებით. უახლოეს მომავალში არ უნდა გქონდეს, ფაქტია, რომ გარკვეული გადალაგება მიმდინარეობს და როგორ დაალაგდება ეს მიმართულება, ეს ალბათ უახლოეს მომავალში გამოჩნდება. მანამდე დაუბრუნდეთ ჩვენს ქვეყანას და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკასაც, სადაც ღვინის ეროვნული სააგენტო ახალ მონაცემებს აქვეყნებს, საუბარია იანვარ-მაისის მონაცემებზე 2017 წლის საქართველოსთან მსოფლიოს 51 ქვეყანაში ამ პერიოდში, ჩემო მეგობრებო, ექსპორტირებულია არც მეტი არც ნაკლები, გრაფიკაზე ნახავთ 24,750,000 ბოთლი ღვინო, რაც 64%-ით აღემატება გასული წლის მონაცემებს. ეროვნული სააგენტოს ცნობით საანგარიშო პერიოდში ექსპორტირებულია 55,520,000 დოლარის, ამერიკული დოლარის ღირებულების ღვინო. ასევე შტამბეშტავია, რაც 58%-ით აღემატება ანალოგიურ გასული წლის პერიოდის მაჩვენებელს, 2016 წელს, მის ნახევარჯერ მეტზე. ექსპორტის მატება აღსანიშნავია შემდეგ ქვეყნებში.
ჩინეთი 160%, რუსეთი 96%, უკრაინა 28%, პოლონეთი 17%, ბელარუსი 59%, ლატვია 17%, შეერთებული შტატები 54%, გერმანია 18%, საფრანგეთი 500%-იანი მატება, ისრაელი 253%, აზერბაიჯანი 202% და შესაბამის ვებგვერდზე და მათ შორის ჩვენს ვებგვერდზეც bm.gz-ც ნახავთ ამას ყველაფერს. უფრო დაწვრილებით ჩამონათვალს. თუმცა ექსპორტიორი ქვეყნების მოდი წამყვან ხუთეულს გადავხედოთ. ეს არის რუსეთი, რუსეთის ფედერაცია, ეს არის ჩინეთი, უკრაინა, ყაზახეთი და პოლონეთი. პოლონეთში ხუთეულს ვინც კრავს, ამ საანგარიშო პერიოდში გასულია 978,360 ბოთლი ქართული ღვინო. ქართული ღვინის ამბებს კიდევ ერთი წარმატებული ბრენდის ასევე წარმატების ამბავი უნდა მოვაყოლო, შატო მუხრანი 2012 წლის სამეფო რეზერვმა საფერავი საქართველოს ისტორიაში ასევე უპრეცედენტო ჯილდო მიიღო პლატინის მედალი კატეგორიით საუკეთესო ქართული წითელი ღვინო კომპანიამ ჯილდო დეკანტერი საერთაშორისო კონკურსზე მიიღო, რომელიც მსოფლიოში ყველაზე გავლენიან და პრესტიჟულ კონკურსად აღიარებული კონკურსზე, სადაც მთელი მსოფლიოდან 17,000-ზე მეტი ღვინო იყო წარდგენილი, ამაზე მომიყოლია კიდე ჩატო მუხრანს ერთ-ერთი უმაღლესი ჯილდო ეღო ერგოწილად. კონკურსის წესების მიხედვით პლატინის მედლის მინიჭება ხდება იმ ოქროს მედალოსანი ღვინისთვის, რომელიც ხელახლა ისინჯება ცალკე კატეგორიაში. მოკლედ დეკანტერის კონკურსზე მიღებული აღიარება ღვინის სამშობლო საქართველოში ამ სფეროში კარგად ჩახედული ადამიანებისთვის უმნიშვნელოვანესი გზავნილია, ამიტომ უნდა გამოვიყენოთ არა მხოლოდ მეღვინეობა, არა მხოლოდ ასევე საექსპორტო პოტენციალის გასაზრდელად ამგვარი გზავნილები და ჯილდოები და ტურიზმის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიმართულებათაც მგონია, რომ უნდა განვითარდეს. გულოცავთ საქმიანები შატო მუხრანს ამ აღიარებას და ერთ-ერთ უმაღლეს ჯილდოს. ტურიზმი ვახსენე და ისევ სტატისტიკა უნდა მოვიშველიო, რა ვქნა, თქვა თქვენ არ გიყვართ და ციფრებს მე შეგაყვარებთ. ყოველ შემთხვევაში ვეცდები ყოველ დილით. თუ არა და ამისთვის სხვა დილის გადაცემებიც არსებობს. 2017 წლის იანვარ-მაისში საქართველოში შემოსული უცხოელი ტურისტების რაოდენობა 25%-ით გაიზარდა. და 991,668 შეადგინა. ქართული შემოყვანი ტურისტული კომპანიების ინფორმაციით, საქართველოში უმეტესწილად ევროპელი და აზიელი სტუმრები ტურისტები ბრძანდებოდნენ და მათი უმეტესობა დაბალბიუჯეტური მოგზაურია. ტურისტული კომპანიები აცხადებენ, რომ საქართველო ცნობილია როგორც შედარებით იაფიანი სამოგზაურო მიმართულება. შემოყვან ტურ ოპერატორთა ასოციაციაში ამბობენ, რომ საქართველოში ერთკვირიანი მოგზაურობა საშუალოდ 600-დან 1,800 ევრომდე ჯდება. ეს სხვაობა კი სასტუმროს ფასებიდან მომდინარეობს, მაგალითად იათაბაგარი ბრძანებს, რომ ბოლო წლებში საქართველოში განსაკუთრებით გაზრდილია ინტერესი სწორედ ღვინის ტურების მიმართულებით, ასევე გაზრდილია ინდივიდუალური მოგზაურების რიცხვით, ვინც სამოგზაუროდ საერთოდ არ მიმართავენ ტურისტულ კომპანიას. ტურისტული კომპანიების ინფორმაციით ამ შემთხვევაში უკვე მოდი ბიზნესს ვკითხოთ, ერთკვირიანი მოგზაურობა საშუალოდ $600-700 ჯდება. აი, თვითმფრინავის ბილეთის დამატებით კი აღნიშნული ციფრი მინიმუმ არ მაგდება. ქალართურ ჯორჯიაში ამბობენ, რომ ერთი დღის ხარჯი ტურისტისთვის საქართველოში დღიური ხარჯი არის საშუალოდ $70. ყველაზე ძვირი კი სეზონურობიდან გამომდინარე სწორედ აჭარის რეგიონში მოგზაურობა. მოდი აჭარის ტურიზმის დეპარტამენტსაც უნდა დავივიწყებთ. მათ გასულ წელს ასევე კვლევა ჩაატარეს, რომლის მიხედვითაც ერთი ტურისტის მთლიანი ხარჯი, ვიზიტის ხარჯი აჭარაში საშუალოდ $1059 მოავირებით ლარსში ადგენდა. ესეც დაახლოებით არის $400-500 ფარგლებში. აღნიშნულ ციფრში შედის კვების, განთავსების, გართობის და აჭარაში ყოფნის განხორციელებული ყველა აქტივობის ხარჯი, მათ შორის საერთაშორისო და ადგილობრივი ტრანსპორტი, რომელთაც ვიზიტორმა აჭარამდე ჩამოსვლა და ასე ვთქვათ რეგიონში ისარგებლა. ანუ 1,100 ლარამდე. ეს არის იმ კვლევის შედეგი. ხოლო მიმდინარე წლის მაისში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, ჩემო ბატონო, მგზავრთა ნაკადი 101%-ით არის გაზრდილი. ეს იმედი არავის არ უკვირს და აღნიშნული შესახებ ინფორმაციას თავად ქუთაისის აეროპორტი ავრცელებს. კერძოდ, გასულ თვეში მგზავრთა ნაკადმა ქუთაისის აეროპორტში თითქმის 39,000
ადამიანი შეადგინა, მაშინ როცა 2016 წელს სულ რაღაც 19 წლის მაისში 19300 კაცამდე იყო. მარტო კაცამდე ალბათ კალბატონების და ბავშვების. აეროპორტის ცნობითვე მგზავრთა ნაკადი 2017 წლის აპრილშიც გაზრდილი იყო, კერძოდ მგზავრთა ნაკადმა 2017 წლის აპრილში 36207 შეადგინა. და ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 114%-ით მეტი გახდათ. ტურიზმის თემაზე ჩვენ დღეს კიდევ გავაგრძელებთ საკმაოდ საინტერესო საუბარს და ამას ცხადია ჩვენს თანაწამყვანთან და პარტნიორთან. Property Georgia's Pro Travel Georgia's მართველი პარტნიორი ბაიასი დამონიძე. გუშინდელი გაკამაყურა. ლიკა კარდავასი. ორთავე უძვირფასესია ჩემთვის, მათთან პარტნიორობა და მათთან თანაწამყვანობა ერთი სიამოვნებაა და ამას თქვენი გამოხმაურებაც ადასტურებს და მაიასი დამონიძის რუბრიკაში დღეს კიდევ ვისაუბრებთ თან განსაკუთრებით ისეთი სურნელოვანი და გემრიელი ეთერი იქნება. მე მგონი ეს ძალიან კარგი ფონი იქნება თქვენი საუზმისთვის. აი კიდევ ვისულმასპინძლებთ ჩვენი 6 ივნისის საქმიანი ეთერში. მოდი პარემ ვიდეო ანონსად შევხედოთ საქმიანი დინის. ივნისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ მამუკა კიკალიშვილი ჯივიპის ოპერაციების დირექტორი გიორგი ბაგრატიონი თბილისის სამგორის რაიონის გამგებელი ევა ბოჭორიშვილი გალტენ ტაგარტის ეკონომისტი და გალტენ ტაგარტის საფროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე მაიასი დამონიძე Pro Travel Georgia's მართველი პარტნიორი ტურიზმის რუბრიკით სანდრო დოლიძე ნებულას აღმასრულებელი დირექტორი მალხაზ ცისკარიშვილი შპს რევერსის დირექტორი და ვაჟა მენაბდე სტარტაპ საქართველოს ხელმძღვანელი დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევა პირველზე. ესეთი ამბავია, ჩემო ბატონო, კიდევ ერთხელ მადლობთ რომ დილას საქმიანად იწყებთ. ცხადია ტევა პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების, რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. FM 93 და 5 ეს არის რადიო თბილისი და რადიო ჰერეთი კი 102 და 8. ისიც FM ლევისის FM სიხშირეზე FM სიხშირე არ არის. FM 102 და 8-ზე ნადიმოშტობის. მშვიდობის გიორგი, მივესალმებით მაყურებელს. ბოლივუდის ბიუჯეტს თუ გავითვალისწინებთ, პერსპექტივა ნამდვილად ცუდი არ არის. ისე რაღაცნაირად ჩემი დაწყებული თემა უნდა გავაგრძელო, რაღაც განსაკუთრებით შევამიჩვიე ამ ბოლო დროს. ტურიზმზე უნდა ვისაუბრო. მსოფლიოში პოპულარული სამოგზაურო მგზამკვლევი ევროპის საუკეთესო ტურისტული მიმართულების სიას აქვეყნებს და გადაწყვეტა რომ თქვენც გაგიზიაროთ. ტურისტული გამოცემის რეიტინგის სათავეში კი ხორვატიის დედაქალაქი ზაგრებია, ათეულში ასევე ჩtildeოეთ საფრანგეთის ქალაქმა ჰავრმა იპოვა ადგილი. Lonely Planet-ის შემადგენელი რეიტინგი კი უფრო ზუსტად რომ გავყვეთ, აი ასე გამოიყურება. პირველ ადგილს იკავებს ზაგრები, ხორვატიის დედაქალაქში ტურისტები უკვე მეორე მსოფლიო ომის დროინდელი თავშესაფრის ნახვის შესაძლებლობას იღებენ, ასევე ის აღნიშნული ამ რეიტინგში, რომ ამ ქალაქში განსაკუთრებით საინტერესოა ქუჩის მხატვრობა და ღია კაფეები. მეორე ადგილზე კი გოთლენდი, შვედეთში მდებარე ქალაქი ბალტიის ზღვის სანაპიროზე და შვედეთში ერთ-ერთ ყველაზე მზიან ადგილად ითვლება. მესამე პოზიციას კი გალისია იკავებს, ეს არის გალისიის მთავარი ქალაქი სანტიაგო დე კომპოსტელაზე. ადგილი ცნობილი არის სანაპირო ზოლით და განსაკუთრებით ზაფხულში დასვენების მსურველებისთვის მე მგონი ეს მნიშვნელოვანი კრიტერიუმი იქნება. ჩრდილოეთ მონტენეგროში Lonely Planet-ზე ჩრდილოეთში მოგზაურობისას 7 დასვენების მოყვარულებისათვის არის განსაკუთრებული გარემო. მეხუთე ადგილზე კი ლიცია, დიდი ბრიტანეთის პატარა ქალაქი, რომელიც მანჩესტერის ჩრდილოეთით არის განთავსებული და ღამის ბუების ქალაქსაც უწოდებენ. ამ სახელის გამო არ ვიცი, შეიძლება ვიღაცისთვის დაბკოლებაც იყოს გადაწყვეტილების მიღებისას, რომ მაინც და მაინც ამ ქალაქში წავიდეს. მეექვსე ადგილს კი ალენტეოა იკავებს, ეს პორტუგალიაში მდებარე ქალაქია, რომელსაც გამოცემის ინფორმაციით განსაკუთრებით იდუმალი მიმზიდველობა აქვს. აი, რაში მდგომარეობს ეს იდუმალება, უკვე თავად შეგიძლიათ ნახოთ. მეშვიდე ადგილზე ჰამბურგია, აქაც გამოცემა აღნიშნავს, რომ გერმანია ვიზიტორებისათვის მიმზიდველი ადგილი წელიწადის ნებისმიერ დროს არის.
შემდეგ მას მოყვება მოლდოვა და როგორც ტურისტული გამოცემა აღნიშნავს, ამ შემთხვევაშიც ქვეყანაში დასვენება უყვართ რუსებს, უკრაინელებს, რუმინელებს, გერმანელებს, იტალიელებს, ფრანგებს და ამერიკელებსაც. ისინი უფრო და უფრო ხშირად სტუმრობენ ამ ქვეყანას და მის კურორტებზე ტალახის აბაზანების მისაღებად იღებენ ძირითადად სამიზნედ სწორედ ამ ლოკაციას. მე-9 პოზიციაზე კი პარფოსია, ქალაქი კვიპროსის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში, რომელიც ამავე სახელწოდების რაიონის ადმინისტრაციულ ცენტრს წარმოადგენს. უკვე მე-10 ადგილზე ჰავრი არის პოზიციონირებული, ჩრდილოეთ საფრანგეთში მდებარე ქალაქი და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ 2017 წელს ამ ქალაქს დაარსებიდან 500 წლის იუბილე აქვს. არც ისე დიდი ხნის ქალაქია, თუმცა როგორც ჩანს, ტურისტებისათვის მიმზიდველობის მოხვეჭა ამ პერიოდის განმავლობაში მას საკმაოდ წარმატებულად მოახერხა, იმიტომ რომ ამ რეიტინგში მოხვედრილი ქალაქებიდან ბევრი საკმაოდ სტაჟიან ტურისტულ მიმართულებად ითვლება. საკმაოდ სერიოზული. მოგეთ იზღად აქჩენეთ, რომ არჩევანი გააკეთეთ და მიაშუროთ. მით უმეტეს, რომ იმოგზაურეთ, რაც შეიძლება. იმ სტატისტიკას თუ გავიხსენებთ, საქართველოს უნდა ვიცოდეთ კარგად, ეს პირველ რიგში მე მეხება პირადად, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ცნობადობა ჩვენი სამშობლოსი მაქვს დაბალი, არ მაქვს ყველა ის თქო ის კუთხეები ნანახი, რასაც თუნდაც იგივე ტურიზმის დეპარტამენტი, ტუროპერატორები ტირაჟირებენ, ეს ჩემი შეცდომა, მაგრამ მეორეს მხრივ საქართველოსთან ერთად აუცილებლად ნახეთ, რაც შეიძლება ხშირად მსოფლიოში. მოგეთ შენი სტატისტიკური მონაცემიდან გავდივართ, ფასები გავიგეთ დაახლოებით, რამდენი გჭირდება რომ დავზოგოთ, როგორი არის ტენდენცია საით რა მიმართულებით წავიდეთ, როგორ გავაკეთეთ არჩევანი და ბოლოს არჩევანისათვის კარგი ცხრილიც განვიხილეთ და სხვადასხვა ქალაქი. შეგვიძლია ახლა ამაზე ვფიქროთ და იქამდე აუცილებლად გადავხედოთ დღევანდელი დღის კალენდრის სკოლაშიც დღეს 6 ივნისია და მოდით ნახოთ რა იყო საინტერესო და მნიშვნელოვანი. 1559 წლის 6 ივნისს სევილიაში ცნობილი ესპანელი მხატვარი დიეგო ველასკესი დაიბადა. სახელოვნება ასპარეზეის მე-17 საუკუნის 20-იან წლებში გამოვიდა. მხატვრის შემოქმედების ამ პერიოდს სევილიურს უწოდებენ. ველასკესი იწვევენ ფილიპ მეოთხეს სამეფო კარზე, სადაც ის იცვლის ხელწერას და ძირითადად პორტრეტების შექმნაზე იწყებს მუშაობას. მხატვარი ასრულებდა მეფის, მისი ოჯახის წევრების, მთავრობის, მეთაურებისა და სხვა დიდებულების პორტრეტებს, რომელთა ფონადაც პეიზაჟებს და ნადირობის სცენებს იყენებდა. ამ პერიოდის საუკეთესო ნახატია ის ჩაბარება. 1944 წლის 6 ივნისს მეორე მსოფლიო ომის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი დაიწყო, რომელიც ნორმანდიის ბრძოლის სახელით არის ცნობილი. მოკავშირეთა ჯარებმა საფრანგეთის ჩრდილოეთში ნორმანდიის სანაპიროებს შეუტიეს ისტორიაში ამ ყველაზე მასშტაბურ საზღვაო იერიშში, რომელმაც გარდატეხა შეიტანა მეორე მსოფლიო ომის მსვლელობაში 150,000-ზე მეტი სამხედრო მონაწილეობდა. მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანიამ თითქმის წინააღმდეგობების გარეშე დაიპყრო საფრანგეთი და ჩამოაყალიბა კოლაბორაციონისტული რეჟიმი ვიშის მეთაურობით. 1944 წელს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, კანადამ, ბრიტანეთმა და ფრანგულმა წინააღმდეგობის მოძრაობის წევრებმა დე-გოლის მეთაურობით შეიმუშავეს საფრანგეთის განმათავისუფლებელი ოპერაციის გეგმა, რომელსაც ეწოდა ოვერლორდი. 1946 წლის 6 ივნისს დაარსდა ამერიკის საკალათბურთო ასოციაცია, პროფესიული ლიგის პრეზიდენტად დაინიშნა მაურის პოდოლოფი, რომელიც პარალელურად ამერიკის ჰოკეის ლიგის პრეზიდენტიც იყო. ლიგამ ასპარეზობა 11 გუნდით დაიწყო, სადაც თითოეული 60 მატჩს ატარებდა. ამას მოჰყვებოდა პლეი-ოფი და ფინალური სერია ლიგის გამარჯვებულის გამოსავლენად. ლიგამ 1959 წელს შეიერთა ნაციონალური საკალათბურთო ლიგა და ახალი ფორმატით წარსდგა. მას შეეცვალა სახელწოდებას და NBA დაერქვა. მოდი ნუ შევყონდებით და მივხედოთ პირდაპირ ბიზნესის და ეკონომიკის ახალ ამბებს. ანა ლაპიაშვილი უკვე მზად არის ჩვენს ლოკაციაზე, საინფორმაციო ლოკაციაზე, საიმისოდ რომ უახლესი ინფორმაციები გაგაცნოთ. თან რამდენადაც მე ვიცი, ერთ-ერთი უკავშირდება საფინანსო კომპანია საქართველოსაც. მოკლედ სიახლე საფინანსო კომპანია საქართველოს შესახებ და ველოდებით ინფორმაციას, რომელიც უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი. საკანონმდებლო ორგანოს ბიუროს გადაწყვეტილებით საფინანსო კომპანია საქართველოს საქმესთან დაკავშირებით მომხსენებელთა ჯგუფი შეიქმნა, რომლის დაკომპლექტებაც 4 დეპუტატით მოხდა, მათ შორის არის გურამ მაჭარაშვილი, ირაკლი ბერაია, გოგა გულურდავა და სალომე ზურაბიშვილი და მათ 20 ივლისამდე ექნება თვადა, რათა ბიუროს წევრ კოლეგებს სარეკომენდაციო წერილი წარუდგინონ სწორედ საფინანსო კომპანია საქართველოსთან დაკავშირებულ საქმეზე. ამაზე ვთქვათ ბიზნეს სიახლეებში ვისაუბრებთ მოგვიანებით, როცა ეს წერილი და მათი დასკვნა იქნება ცნობილი, იქამდე კი სულ რამდენიმე წამში დღევანდელი ამბები გელოდებათ.
მსოფლიო ბანკი წელს გლობალური ეკონომიკის მხოლოდ 2.7%-იან გაზრდას ვარაუდობს. აზერბაიჯანში ეკონომიკის 1.14%-იანი ვარდნა ნავარაუდების, სომხეთში 2.7%-იანი ზრდა, რუსეთში ზრდის მაჩვენებელი 1.3% იქნება და თურქეთში ბანკი წელს საქართველოს ეკონომიკის 3.5%-ით გაზრდას ელოდება. იანვრის პროგნოზთან შედარებით ეს 1.7%-იანი პუნქტით ნაკლები მაჩვენებელია. ამასთან დაკავშირებით ბანკის ახალ ანგარიში გლობალური ეკონომიკის პერსპექტივები არის აღნიშნული, თუმცა ამ ინფორმაციას საქმიანი დილის და საქმის კურსის მაყურებლები ფლობენ, მას შემდეგ რაც მისი პრეზენტაცია საქართველოში სულ რამდენიმე კვირის წინ შედგა. 2018 წელს საქართველოს ეკონომიკის ზრდა 4%-მდე იყო მონიშნული, 2019 წელს კი 4.5%-იან დაჩქარებას ვარაუდობს მსოფლიო ბანკი. საქართველოს-აზერბაიჯანს შორის შეღავათიანი ტარიფით საკონტეინერო გადაზიდვებს იწყებს. სააგენტო ტრენდი აღნიშნავს, რომ პირველი 26 კონტეინერისაგან შემდგარი მატარებელი ბაქოში გასულ პარასკევს ჩავიდა. წინასწარი გაცვლებით მოქნილი სატარიფო პოლიტიკის წლის ბოლომდე ქვეყნებს შორის 40,000 კონტეინერის გადაზიდვა მოხდება, რაც 1 მილიონი ტონა ტვირთის გადაზიდვას ნიშნავს. 2017 წლის ივნისიდან საკონტეინერო გადაზიდვებზე 50%-იანი შეღავათიანი ტარიფები ამოქმედა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ახალი მოფრენის ტერმინალში ჩასხდომის ხიდების მონტაჟი მიმდინარეობს. ინფორმაციას თბილისის საერთაშორისო აეროპორტი ავრცელებს. ახალი თაობის ჩასხდომის ხიდი კი ერთდროულად ორი C ტიპის ავტოხომალდს მოემსახურება. ხიდი ორგასასვლელიანი იქნება და თითოეული გასასვლელის მაქსიმალური გაშლა 39 მეტრს შეადგენს. ხიდი ასევე აღჭურვილი იქნება თანამედროვე სტანდარტების განათების და საბურავების ავარიული გათიშვის ავტომატური სისტემებით, ასევე ინფრაწითელი სენსორებით და დამატებითი სახანძრო გასასვლელით. ახალი მოფრენის ტერმინალის მშენებლობის დასრულების შემდეგ თბილისის საერთაშორისო აეროპორტს ჯამში 5 ჩასხდომის ხიდი ექნება. მოფრენის ახალი ტერმინალის მშენებლობა კი აეროპორტში გასული წლის ზაფხულში დაიწყო და მისი დასრულება 2017 წლის ბოლოსთვის უნდა მოხდეს. მისი ფართობი 12,000 კვადრატული მეტრი იქნება. დედაქალაქში 30,000 კვადრატულ მეტრ ფართობზე ფრანგული უბანი გაშენდება. პროექტს სამშენებლო კომპანია Unix Development ახორციელებს. და როგორც საქმის კურსთან მათ განაცხადეს, ქერჩის ქუჩაზე მდებარე კომპლექსში გათვალისწინებულია პარკინგი, შიდა ეზო, რეკრეაციული ზონა, სპორტული მოედნები, ღია კაფეები და ასე შემდეგ. ადგილზე კი გეგმება საბავშვო ბაღის ამოქმედებაც. ამასთან კომპანიაში განმარტავენ, რომ ფრანგული უბნის პროექტი ადგილზე 5 ბლოკის მშენებლობას ითვალისწინებს, აქედან 3 მათგანი ექსპლუატაციაში უკვე შემოდგომიდან შევა, დანარჩენი 2 ბლოკი კი მომავალი წლისათვის იქნება მზად. ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში თერჯოლის მუნიციპალიტეტში ინდმეწარმე გიორგი ხაზარაძის თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი მეფრინველეობის ფერმა გაიხსნა. ფერმა თვეში 18 ტონა ფრთა ქათამს აწარმოებს. პროდუქციის რეალიზაცია კი ადგილობრივ ბაზარზე მოხდება. საწარმო შექმნისთვის გამოყვანილი შეღავათიანი აგროკრედიტის მოცულობა კი 100,323 ამერიკულ დოლარს უტოლდება. ჩეხური და სლოვაკური ინვესტიციით შეკვეთილში საინვესტიციო პროექტი განხორციელდება. კომპანია L&R განხორციელებულ და დაგეგმილ პროექტებს 7 ივნისს სასტუმროში ლაგუნა შეკვეთილთან წარმოადგენს. პრეზენტაციას ჩეხი და სლოვაკი ინვესტორები დაესწრებიან. კომპანია აღნიშნავს, რომ სულ 3 წლის განმავლობაში ჩეხეთიდან და სლოვაკეთიდან შეკვეთილში 15 მილიონი ლარის ინვესტიცია მოხდება. მომდევნო 2 წლის განმავლობაში კი 20 მილიონ ლარამდე უნდა დაიხარჯოს. პროექტს რივიერა ახორციელებს და კომპლექსში რამდენიმე შენობა, სასტუმროები და სასტუმროს ტიპის საცხოვრებელი ბინები იქნება გათვალისწინებული. Global Finance-მა მსოფლიოს მასშტაბით საუკეთესო ბანკები გამოავლინა, მათ შორის საქართველოს ბანკია 2017 წლის საქართველოში ფასიანი ქაღალდების მომსახურების კუთხით საუკეთესო ბანკად დასახელებული. წარმატებებს უსურვებს საქართველოს ბანკს და არა მხოლოდ ფასიან ქაღალდებთან დაკავშირებით აქვთ მათ სიახლე, ბანკი რებრენდინგის პროცესშია. 20 წლიანი ერთგულების შემდეგ ბანკმა უკვე ალაზნის ველზე აღმოჩენილი ლომის ქანდაკების რეპროდუქციის გათანამედროვება გადაწყვიტა და უნდა აღინიშნოს ის სიახლეც, რომ ახალი ლოგო იქნება ერთენოვანი, ანუ აქამდე ლოგოზე თუ ორი ენით იყო მითითებული ბანკის სახელი, ახალი ვერსია მხოლოდ ქართულ ენას ტოვებს, რაც როგორც თავად აღნიშნავენ, გაამარტივებს კომუნიკაციას მომხმარებელთან.
საერთაშორისო ბიზნესებთან დაკავშირებითაც უნდა მოვისმინოთ რამდენიმე ინფორმაცია. ინტერნეტ ჰოლდინგ ალიბაბა ჯგუფის დამფუძნებელს ჯეკ-მას ევროპულ ფონდ ინვესტ ინდუსტრიალთან ერთად ლორიალისაგან ბრენდ ბოდი შოპის შეძენა სურს. ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით უცხოური მედია ავრცელებს და აღნიშნავენ, რომ შეთავაზება 7 ივლისამდე გაკეთდება. გარიგებაში ჩართული იქნება ასევე ბრაზილიური კომპანია ლორიალმა ადრეც განაცხადა, რომ ამ გარიგების მინიმალური ღირებულება 800 მილიონი ევრო იქნება. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ბოდი შოპი აწარმოებს დეკორატიულ კოსმეტიკას და მოვლის საშუალებებს. თავად ბრენდის ამონაგები კი 2016 წელს 920 მილიონი ევრო იყო. კომპანიას კი 66 ქვეყანაში 3000 მაღაზია აქვს. Toyota-სა და Tesla-ს შორის პარტნიორული ურთიერთობა, რომლის მიზანიც ელექტრომობილების ერთობლივი წარმოება იყო, არ განხორციელდა. შედეგად Toyota Motors-ის განცხადებით კომპანიამ Tesla-ს ყველა აქცია ჯერ კიდევ 2016 წლის დასრულებამდე გაყიდა. იაპონიის უმსხვილეს ავტომწარმოებელ კომპანიას ელექტრომობილების წარმოებაზე სპეციალიზირებული კალიფორნიული კომპანიის აქციების 3% ეკუთვნოდა, რომელთა ჯამური ღირებულებაც $50 მილიონ აღწევდა. Toyota-ს პრესპიკერი რიო საკაი განმარტავს, რომ Tesla-ს აქციების გაყიდვა იმ საინვესტიციო პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი იყო, რომელშიც თავად კომპანიას პერიოდულად კორექტივები შეაქვს. მისივე თქმით, Toyota 2014 წელს Tesla-ს აქციების პირველი პაკეტი გაყიდა. დიდი ხანია Tesla-სთან ერთობლივი პროექტები შეწყვეტილი გვაქვს და არც რაიმე სიახლე დაგვიგვეგმავს. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენს ხელთ დარჩენილი აქციებიც გაგვიყიდა, ამბობს საკაი. ისევ საქართველოს უნდა დავუბრუნდეთ და დღევანდელ დღის წესრიგს 11 საათზე საკანონმდებლო ორგანოში იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან და პარალელურად ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის სხდომაც არის ჩანიშნული. 12 საათზე კი TBC ლიზინგის ახალი პროდუქტის სტარტოს პრეზენტაცია გაიმართება. ასევე 12 საათზე გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის წევრები შეხვედრა გარემოს დაცვის სფეროში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, სადაც განიხილება 2018-2021 წლების ძირითადი მიმართულებები და მონაცემები უკვე დოკუმენტურად. 13 საათზე ელექტროვაგონ შემკეთებელ ქარხანაში ახალი სტარტაპ პროდუქტის ვერტიკალური პარკინგის სისტემის პრეზენტაცია შედგება. ასევე 13 საათზე სტარტაპ საქართველოს კონკურსში გამარჯვებული პროექტის ავტომობილების ვერტიკალური პარკინგის სისტემის პრეზენტაციას დაესწრება, როგორც ლითონის კონსტრუქციაზე არის საუბარი, შეგახსენებთ, რომელიც მომხმარებელს ერთი ავტომობილის ადგილზე 4, 6, 8 ან 10 ავტომობილის პარკირების შესაძლებლობას აძლევს. 13 საათზე და 30 წუთზე კი ვიცე-პრემიერი, ენერგეტიკის მინისტრი, სამეგრელო ზემოსვანეთის მხარის გუბერნატორ ლევან შვენიესთან და საქართველოს განახლებადი ენერგიის კომპანიის გენერალურ დირექტორთან არჩილ გაჩეჩილაძესთან ერთად მესტიის მუნიციპალიტეტში მესტია-ჭალა 1-ის და მესტია-ჭალა 2-ის ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის დაწყების ოფიციალურ ცერემონიალს დაესწრებიან და გახსნიან მას ოფიციალურად. 15 საათზე ტექნოპარკში გაიმართება ОАС თბილისის გახსნა, რომელსაც პროგრამული უზრუნველყოფის განვითარების და კიბერუსაფრთხოების ექსპერტები კერძო და საჯარო სექტორიდან დაესწრებიან. ასევე 15 საათზე ევროპასთან ინტეგრაციის საგარეო ურთიერთობათა დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტების გაერთიანებული სხდომა შედგება. 17 საათზე კი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან. აი ასეთი არის დღევანდელი დღე, სამშაბათია. საქმის კურსში იქნებით ყველა მოვლენის და მნიშვნელოვანი ამბის, რომელიც შეეხება ეკონომიკას და ბიზნესს, რა თქმა უნდა, ტელეპიროზე ზუსტად 15 საათზე და 22 საათზე და 30 წუთზე უკვე შემაჯამებელი გამოშვებით და ამაზე ბიქა ბაციკაძე იზრუნებს. აი გიორგი კი იზრუნებს იმისთვის, რომ სულ რამდენიმე წამში გავიგოთ რა ხდება სავალუტო ბირჟაზე. ეროვნული ვალუტა უნიშნელოდ, მაგრამ მაინც გამყარდა დოლართან მიმართებაში. გუშინდელი ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად $1 ღირებულება 2 ლარი და 42 თეთრი შეადგინა. ეროვნული ბანკის მონაცემებით 1 ევროს ღირებულება 2 ლარი და 72 თეთრია. ლარის ფუნტთან შესაბამისობას რაც შეეხება, ფუნტ სტერლინგი საერთაშორისო ბაზარზე შედარებით შესუსტებულია და ქართულ ლართან მიმართებაში კი 3 ლარსა და 12 თეთრიან ნიშნულზე გახლავთ გაჩერებული, გამყარებული. მეზობელი თურქეთის ეროვნული ვალუტა ლირა, აქ შედარებით პრინციპში უნიშნელო დავთვეთ პოზიციები, თუმცა ჯამში 1 ლირას ფასი მაინც 68 თეთრია, 100 რუსული რუბლის შეძენას კი ლარად და
30 თეთრად მოახერხებთ. კიდევ ამბავი გახლავთ ის, რომ შიდა სამთავრობო კონვერტაციებით ეროვნული ბანკის წმინდა სავალუტო გაყიდვება აპრილში 30.5 მილიონი დოლარი შეადგინა, შედეგად უცხოურმა აქტივებმა 10.750.000-ით დაიკლო. სავალუტო აუქციონის მეშვეობით ეროვნულმა ბანკმა ინტერვენციებით თავის დროზე 19.750.000 შეიწყო დოლარის ასე ვთქვათ გაყიდვა განახორციელა. უკაცრავად შესყიდვა ინტერვენცია. მთავრობის დეპოზიტზე სახსრები 135.2 მილიონი ლარით შემცირდა და ეს არის საუბარი 1.178 ლარამდე. საანგარიშო პერიოდში 20 მილიონის ადეპოზიტო სერტიფიკატები განთავსდა და 40 მილიონის ასევე დაიფარა. კომერციული ბანკებისთვის რეფინანსირებით ინსტრუმენტების აპრილში გაცემული სესხების ნაშთი 20 მილიონით, ანუ 1.2 მილიარდ ლარამდე არის მომატებული. გალარების პროგრამისა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მხარდაჭერი ინსტრუმენტებით გაცემული სესხების ნაშთი კი აპრილის ბოლოსთვის 12 მილიონ 100.000-ით, ხოლო 12 მილიონ 100.000 ლარით. და რეალობაში კი 253.5 მილიონ ლარამდე გახლავთ გაზრდილი. აი რა ბაქი-ბუქი მქონდა მთელი ციფრების რეზერვებთან დაკავშირებით. საქართველოს ბანკისგან კიდევ ერთი ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ მაყურებელს. ეროვნული ბანკისგან საქართველოს კანონის მოთხოვნათა დარღვევის გამო თბილისში არსებულ 28 სავალუტო გადამცველ პუნქტს გაუქმდა რეგისტრაცია. ამასთან დაკავშირებით თავად ეროვნულმა ბანკმა გაავრცელა ინფორმაცია და როგორც ისინი აღნიშნავენ, ვალუტის გადამცველ პუნქტებში იდენტიფიკაცია, ვერიფიკაციის პროცესები დარღვევით მიმდინარეობდა და შიდა კონტროლის სისტემას არ ექვემდებარებოდა ეს ყველაფერი და შესაბამისად გადაწყვეტილება იყო ამ ფორმით მიღებული. თავად უწყებაში განმარტავენ იმასაც, რომ ვალუტის გადამცვლელ ამავე პუნქტების საქმიანობაზე ხშირად აკვირდებოდნენ, ხდებოდა მომხმარებელთა უკმაყოფილების დაფიქსირება და განცხადებაში აღნიშნულია, რომ მართალია საქართველოში მოქმედი კანონმდებლობა არ კრძალავს ვალუტის გადამცვლელი პუნქტების მიერ ნაღდი ფულით ვალუტის გადაცვლის ოპერაციის განხორციელებისათვის საკომისიო გადასახადის დაწესებას და საყურადღებო კურსით ტრანზაქციების განხორციელებას, თუმცა ასეთ შემთხვევაში ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რეგისტრაციისა და რეგულირების წესის თანახმად პუნქტი ვალდებულია, რომ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია მიეწოდოს მომხმარებელს თანაც სათანადო. უწყებაში იმასაც განმარტავენ, რომ ეროვნული ბანკი პერიოდული ინსპექტირებით მომხმარებელთა უფლებების დაცვას მომავალშიც განახორციელებს, ასე რომ თუ კი გეგმავთ რომელიმე ვალუტა შეიძინოთ, აუცილებლად დააკვირდით, არის თუ არა ინფორმაცია სათანადოდ გამოქვეყნებული, იხდით თუ არა საკომისიო გადასახადს და თუ კი ეს ყველაფერი დარღვეულია, მაშინ მიმართეთ ეროვნულ ბანკს. ყველა სავალუტო ჩიხურზე მარტივად შეხედეთ ამას ყველაფერს, თუ საკუთარი კალკულატორი არ აგაქვთ, რაც ნიშნავს, რომ უბრალოდ სმარტფონი არ აგაქვთ, რაც ვერ წარმომიდგენია, იქვე არის განთავსებული კალკულატორი. კარგად დათვალეთ ეს ყველაფერი. უნამუსო და უსინდისო მეწარმეებს კი სახელმწიფო მიხედავს რეგულატორის სახით, ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკზეა საუბარი. კარგი. ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანზე გადავინაცვლოთ პირადად ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ეს მიმართულება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ქვეყანას ყველაზე მეტად წარმოაჩენს. ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული ქართული ფასიან ქაღალდებზე გარიგებები არის გაზრდილი, მე ძალიან მახარებს. გაყიდულია BGO-ს 421.000 აქცია და ფასი მერყეობდა 36.46-37.57-ის დიაპაზონში. კვირის ტრენდი უარყოფითი იყო, მაგრამ მთელი თვის განმავლობაში იგი ტრენდი უდაოდ აღმავალი გახდათ. TBC-ის აქციების დიაპაზონი გახდა 16.65-დან 17.70-მდე და აი ამ დიაპაზონში ივაჭრებოდა და სულ 554.000 აქცია გახლავთ გაყიდული. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის კი დიაპაზონი იყო 3.53-3.58, გარიგებებში მონაწილე აქციების რაოდენობამ 599,000 გადააჭარბა. აქციების ტრენდი კვირის და თვის ჭრილში ბლუმბერგის მიხედვით ქართული კომპანიების ჯამური капитализация 2.828 მილიონი гривенка стерлингия. Только мы грузины можем все. კაი, გადავიდეთ ამინდის პროგნოზზე. ანა, იმედი არ დაგვაქცევ დღეს არც თბილისის და არც საქართველოს მასშტაბით.
უკეთ ზაფხული აქტიურად გვაჩვენებს, რომ სითბო მომავალი 3 თვის განმავლობაში საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება გარემოსთვის. გარემოს ეროვნული სააგენტო კი იტყობინება, რომ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ამინდით ძირითადად განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დღის მეორე ნახევრიდან ზოგან ხანმოკლე წვიმა წელჭექით აღმოსავლეთ საქართველოს შესაძლოა იყოს სეტყვაც და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი დრო გამოშვებით ძლიერადაც. თუმცა ამ ყველაფრის მიუხედავად ჰაერის ტემპერატურა პრინციპში საკმაოდ მაღალია. მაგალითად, სოხუმში უნალექოდ ჩაევლის დღე და 24 გრადუსი იქნება, ბათუმში მართალია დღის მეორე ნახევარში იწვიმებს, მაგრამ 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევე როგორც ქობულეთში, ქუთაისში 34 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 33 გრადუსი, ოზურგეთში კი წვიმის მიუხედავად, ოღონდ დღის მეორე ნახევარში 33 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ონში უნალექოდ ჩაევლის დღე და 30 გრადუსი იქნება, გორში 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ცხინვალში კი 30 გრადუსი დაფიქსირდება. ბარნეულში 32 გრადუსია მოსალოდნელი, რუსთავშიც ანალოგიურად 32 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ახალციხეში 30 გრადუსი, ბორჯომში ასევე 30 გრადუსი დაფიქსირდება, თუმცა ორივე შემთხვევაში, ისე როგორც ბაკურიანში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა ნავარაუდები და 23 გრადუსი იქნება. ახალქალაქში დღის მეორე ნახევრიდან ასევე იწვიმებს და აქაც 23 გრადუსია ნავარაუდები, სტეფანწმინდაში 20 გრადუსი იქნება, თელავში დღის ბოლო შესაძლოა ხანმოკლე წვიმა იყოს და 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი, რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დღის მეორე ნახევარში აქაც ველოდებით მცირე წვიმას, იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და არ ვამატებ დღეს რომ იქნება განსაკუთრებით ძლიერი და ასევე ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 31 გრადუსს მიაღწევს. ქარი არ იქნება, თორე დაცხა და ადეკვატურია. ამ დროის მადლობა ანა ვაპიაშვილს, ანა მალე შემოგვიერთდება ჩვენ. შემოგვიერთდება საკმაოდ საინტერესო თემით. ჩვენ ამდენიმე წუთით უნდა გავაკეთოთ პაუზა. პირველს ბიზნეს მედია საქართველოს შემოსავლების სჭირდება. არ დაგავიწყდეთ, პირველზე უნდა დარჩეთ და ასევე გვისმენთ რადიო ჰერეთის, რადიო თბილისის საშუალებით და სულ რამდენიმე წუთში. სამგორის რაიონის გამგებელი და რა თქმა უნდა ჯორჯიან ვოტერენბაუერის ამ შემთხვევაში დღეს ჩვენთან ერთად იქნება მამუკა იკალიშვილი, ის გახლავთ საოპერაციო მთავარი საოპერაციო მიმართულების ხელმძღვანელი და დირექტორი. ინგლისურად უფრო კარგად ვიცი მამუკას პოზიცია, Chief Operational Director. ალბათ რაღაცა უნდა მოუფიქრო ამ ეთერში, იმიტომ რომ მე მგონი ჩემზე ხშირად არის უკვე. არა და თქვენს გჭირდებათ. მოიწერეთ თუ რაიმე საინტერესო გაქვთ. მithumetes კარგი პრეცედენტია რომ GVP-ს და თბილისის მერიის გამგეობის წარმომადგენლები ლამის პირდაპირ ეთერში ცემენ პასუხს თქვენთვის საინტერესო კითხვებს. კარგი, გავიდეთ რეკლამაზე, მალე დაგებრუნდებით. დროებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილას უყურებთ პირველზე 20 ქუჩა 44-დან ასეთია ჯორჯიან ვოტერენბაუერის სამგორის რაიონში შესასრულებელი გეგმიდან უკვე რეაბილიტირებული ქუჩების რაოდენობა შეცვლილია 11 კილომეტრზე მეტი სიგრძის წყალსადენის და წყალარინების მოძველებული ქსელი ახლით და ამ დროისათვის სამუშაოები ერთდროულად 5 ქუჩაზე მიმდინარეობს. ეს ზოგადი მიმოხილვა იყო იმ სამუშაოების, რომელიც ჯერ კიდევ გრძელდება და საკმაოდ მასშტაბურ სამუშაოზეა საუბარი. რას მოიცავს, რა ეტაპზეა და რა არის დარჩენილი. ამასთან დაკავშირებით მამუკა იკალიშვილი GVP-ის ოპერაციების მართვის დირექტორი და გიორგი ბაგრატიონი თბილისის სამგორის რაიონის გამგებელი. უფრო მეტ ინფორმაციას მოგვაწვდიან და მოგაწვდიან თქვენ განსაკუთრებით სამგორის რაიონის მაცხოვრებლებს და გაინტერესებთ ვფიქრობ ეს სიახლეები მოგესალმებით. მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. 11 კილომეტრი უკვე დასრულებული არის, 20 ქუჩა დასრულებული სამუშაოა, 54-დან დარჩა 24. ეხლა რა ეტაპზე არის სამუშაოები? ეხლა ამ წუთას მიმდინარეობს. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ხშირი სტუმარი თქვენი და მიჩვეული ვარ ამ სტუდიაში. საქმიანი დილის COO არის მამუკა. ასე რომ მივესალმებით თქვენს მაყურებელს მივესალმები, უკვე გაუშინაურდით თქვენ მაყურებელსაც, აღარ ვართ ისე დაძაბულები ადრე რო ვიყავით. ესე იგი, გაგცემთ პასუხს, ესე იგი 5 ქუჩაზე ამ წუთისთვის მიმდინარეობს სამუშაოები, სარეაბილიტაციო სამუშაოები, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ 20 ქუჩაზე უკვე დავასრულეთ. ეხლა ამ წუთას მიმდინარეობს უკვე თითქმის მორჩენილი არის კახეთის გზატკეცილზე მუშაობა, მორჩენილი არის ჭიჭინაძის ქუჩაზე,
იუმაშევის ქუჩის პირველი ფაზა დავამთავრეთ. ჩვენ ეს იყო უდიდესი პროექტი, მასშტაბური თქვენის ამაზე ჩვენ გავაკეთეთ კიდევაც სიუჟეტი, კი ეს წყალარნების დიდი ქსელი კეთდება, საკმაოდ დიდი მოცულობის. და მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ მაღალი ტემპია, ჯორჯიანო თვითმფრინავისარეაბილიტაციო ჯგუფები მუშაობენ ინტენსიურად სამგორის რაიონში და ვფიქრობ, რომ დასრულების შემდეგ ესე იგი ჩვენ გამგეობა უკვე ასფალტის საფარით ამ ყველაფერს მოაპირკეთებს, მოაწესრიგებს და ასე შემდეგ. სანამ ამ ნაწილზე გადავდა, ანუ რა სამგორის რაიონს რა უბანზე არის საუბარი იმისათვის, რომ მაყურებელმაც იცოდეს ზუსტად, ანუ ამ ქუჩების მდებარეობა ჩემთვის ყველა მაგათად ნაცნობი არის. ხო, დაახლოებით, ანუ სად არის ეს სამუშაოები, თუნდაც იმისთვის, რომ აი გადაადგილების კუთხით სად მოვიდეთ, სად იყოს. კი ბატონო, დღეს ჩვენ გვაქვს სამუშაოების მონახულება ქალაქის მერთან ერთად. ხა ლორდ-ქიფანიძის ქუჩა არის ეს, მაგრამ ნუ ეძახიან კაიროს ქუჩის დასახლებას, ანუ კაიროს დასახლება არის და ბატონი გიორგიც ალბათ უფრო დაწვრილებით ფიქრობს ამის შესახებ და იქ მიმდინარეობს წყალარნების ქსელის მთლიანი რეაბილიტაცია, დაახლოებით 9 კილომეტრი ქსელის რეაბილიტაცია მოხდება. კომპანია ჯორჯიანო თვითმფრინავმა მიიღო მონაწილეობა ან პროექტირებაში დაეხმარა ამ ყველაფერს და ნუ ფაქტობრივად მე როგორც ვიცი 3.4 მილიონი ლარის ინვესტიცია არის განხორციელებული აქ მერის მხრიდან და აი დღეს მივდივართ ჩვენ რომ ნახოთ ეს სამუშაოები და დავათვალიერებთ თუ როგორ მიმდინარეობს. ანუ რაიონის ბიუჯეტმა გაითვალისწინა ეს თანხები? არა, მე აგიხსნით მიმართულება არის ორი. ჩვენ როცა გეგმავთ ჯორჯიანო თვითმფრინავთან ერთად სამუშაოებს რომელიც უნდა განხორციელდეს მომავალ წელს, ანუ წელსაც ჩვენ გვაქვს ესეთი პროფილი, ჩვენ წელსაც გეგმავთ მომავალ წლის სამუშაოებს, უკვე გავედით სამგორის რაიონში, დავათვალეთ ის 3-4 დიდი პროექტი, რომელიც მნიშვნელოვანია რაიონისთვის, წელს ჩვენ ამაზე ვიგეგმებით და ბიუჯეტს გააჩინა შემდეგ უკვე ჩვენი მხრიდან თუ რა თანხებზე საუბარი რომ მოწესრიგდეს იქავა როცა ის პროექტები განხორციელდება და ეს იქნება წყლის თუ წყალარნების სისტემის და ამის მიხედვით გეგმავთ მე სამგორის რაიონის გამგეობიდან შეიძლება ბიუჯეტით ამის პროექტის დაფინანსება თუ მე რისკეთ მოწყობის ამსახურიდან დღეს სამგორის რაიონში დიდი პროექტები რომელიც მიმდინარეობს ეს ყველაფერი ჩვენ შარშან შევთანხმდით და წელს ჩვენ 4 მისამართზე, ერთზე უკვე დავასრულეთ სამუშაოები, 3 მისამართზე გზის საფარითაც შევდივართ, წელს დავასრულებთ ყველა იმ მნიშვნელოვან მიმართულებას, რომელიც ამ პროექტზეა მიბმული და ეს ყველაფერი ქალაქის მერის ეთნოწყობის სამსახურიდან თანხები გამოყოფილი, რაც შეეხება ამ კონკრეტულ თემას, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, კაიროს ქუჩის დასახლების მეორე ნათურალის დასახლებას ეძახიან, კაიროს ქუჩის მიმდებარედ. ჩვენ როცა თქვენს ეთერში მე მეორეჯერა და მაშინაც გქონდა ჩვენ ზოგადად ამ თემაზე საუბარი, მაშინ იუმაშევის პროექტზე ვსაუბრობდით. ძალიან მნიშვნელოვანი 6-ზე მეტ ოჯახს, რომელსაც დღემდე არ ქონია ეს მიწისქვეშა კომუნიკაცია და არ არსებობდა მათ ეს ქსელი, შარშან დავგეგმეთ, ჯორჯიანო თვითმფრინავმა GVP-მ ჩვენ გვაჩუკა პროექტი, რომლის ღირებულებას დაახლოებით 350 ლარი იყო, რომელიც გადმოგცა, ჩვენ მე გამოვაცხადეთ ტენდერი და დღეს უკვე კომპანია რეალობაში მუშაობს და წლის ბოლომდე ჩვენ ამ პრობლემას დავასრულეთ და შეთანხმებისამებრ ამ პარალელურად სამუშაოებისა GVP ამ კონკრეტულ დასახლებაში აპირებს წყლის სისტემების სარებედო სამუშაოების ჩატარებას და ამის შემდეგ რომ მომავალ წელს დავუბრუნდებით. ბატონ გიორგი, ანუ რაც მომუკაცს ბრძანებდა, რომ ესე იგი ეგრეთ წოდებული კაიროს დასახლება, ანუ ლორდ-ქიფანიძის ქუჩაზე, რაზეც ჩვენ საუბრობდით, საუბარი არის ძალიან მარტივად. 600 ოჯახს მთელი ამ წლების განმავლობაში კი არა, საერთოდ არ ქონდა კანალიზაცია. აქ არაფერი სასიამოვნო არის, გარდა იმ ერთადერთია სასიამოვნო, რომ ესაცი იქნება. მაგრამ მინდა გითხრათ რომ არის საუბარი რომ ხო 21 საუკუნეში ეხლა დასრულდება პირველად რომ კონკრეტულ უბანს რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზულად დასახლებული საუბარი არის დაახლოებით 9 კილომეტრის ცვლილებაზე სადაც განხორციელებულია ინვესტიცია 3.4 დღევანდელი ღირებულებებით არის 3.3 ისე პროექტით იყო გათვალისწინებული 3.7. უბრალოდ ფასქილება გამოიწვია როგორც ტენდერის ჩატარების დროს. ხო. 3.3 არის დღეს ხელშეკრულებაში დაფიქსირებული თანხა. ნიშნავს თუ არა რომ ასეც მამუკას საუბრობდა ბატონ გიორგი რომ მონახულების და საბოლოო დათვალიერების შემდეგ დღეს ობიექტის გვეცოდინება ზუსტი ვადები ჩაბარების. ჩაბარების ვადები ხელშეკრულებაში გათვლილი და წელს ეს ობიექტი წყალარნების სისტემის ანუ საკანალიზაციო ქსელით ჩაბარდა. პარალელურ რეჟიმში როგორც აღნიშნეთ GVP წყლის სისტემების სამუშაოებს დაიწყებს.
და ამის შემდგომ უკვე დაიწყება ამის შემდგომ მომავალი წელს უკვე როცა დასრულდება პროექტირება გამოცხადება ამ კონკრეტულ მისამართზე და უკვე გვეცოდინება რა თანხის თუ რამდენი მილიონი თანხის თანხა იქნება საჭირო იმის რომ იქ გზის საფარი შეიცვალოს. ეხლა 5 ქუჩა არის 22 კიდე 5 ან რჩება კიდე ქუჩა არის კიდე დარჩენილი წლის ბოლომდე ჩვენ სამგორის რაიონში უნდა ავასრულოთ ანუ პრინციპში ჯამში 44 ქუჩა გამოვა სამგორის რაიონში ჩვენს მიერ რეაბილიტირებული კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ ეს უპრეცედენტო გამოდენება სამგორის რაიონისთვის და GVP კვლავ გააგრძელებს რა თქმა უნდა 2018-ის გავაგრძელებს ჩვენ ქუჩების რეაბილიტაციას მაგრამ წელს ეს იქნება გარდამტეხი წელი სადაც ჩვენ ეს ძირითადია ესეთი ყველაზე პრობლემატიური წლების განმავლობაში დაგროვილი იყო და პრაქტიკულად არ ხორციელდებოდა წელს ფაქტობრივად ეს ყველა ქუჩა ბატონი გიორგის დახმარებით რა თქმა უნდა და აი გამგეობასთან ჩვენ საკმაოდ ჭიდროთ ეს რო არ ყოფილიყო მინდა აღვნიშნო რა გიორგი ეს რომ სხვანაირად არ გამიგო გამგეობასთან ეს აქტიური მუშაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა აღვნიშნო რომ გიორგი საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობს ჯორჯიანო თერთ პაუერთან ერთ-ერთი გამორჩეული გამგეობა შემიძლია ვთქვა ნამდვილად და ჩვენს აი დიდი სიამოვნებით ამ თანამშრომლობას ასე ვთქვათ ხარს უჭერთ რა. კითხო გამორჩეულ გამგეობას ამ თანამშრომლობის ფარგლებში ბატონ გიორგი კიდევ რა მოიაზრება რაზეც ჩვენ შეგვიძლია საუბარი სამგორის მოსახლეობასთან. კი ბატონო. შემთხვევაში ჯერჯერობით არც GVP-ის მიმართულებით და არც სამგორზე მოწერილობა არ არის ეთყობა ზანეთ რაღაცა სიმშვიდეა სულ. აუცილებლად მე აღვნიშნე რომ ჩვენ წელს გვქონდა დაგეგმილი და უკვე ვასრულებთ არსებობაში 4 დიდი პროექტი ერთ-ერთი არის ეს ორი პროექტი რომელზეც დღესაც მიმდინარეობს GVP-ის სამუშაოები ეს არის ჭიჭინაზის ქუჩა რომელიც უკვე დასასრულ ფაზაშია და არის გიზიყის ქუჩა რომელიც ასევე დასრულების ფაზაშია ჩვენ ორივე მისამართზე გვაქვს კომპანია გამარჯვებული რომელიც გზის სამუშაოებისთვის უკვე მზად არის და დაიწყებს და საპროექტო სამუშაოებზე ყველანაირად თანხმობა. ანუ ეს პროცედურები გავლილია, უკვე ყველაფერი ტენდერები დასრულებულია, ხელშეკრულებები გაფორმებულია. ეს არის ორი ძალიან დიდი მოცულობის ქუჩა, მოსახლეობით და თვითონ სიდიდით ქუჩა, სადაც ჩვენ ყველანაირი მიწისქვეშა კომუნიკაციები შევცვალეთ და გზის საფართან ერთად ეხლა გახორციელდა მლად სანიაღვრე სამუშაოები და ეს თანხები თბილისის მერის კეთილმოწყობის სამსახურის მიერ არის გამოყოფილი. კარგი, ძალიან მაგარია. სავარაუდოდ არ მოგვაკლებს GVP და თბილისის მუნიციპალიტეტის გამგეობების ყურადღებას მომავალში. მე არაერთხელ მithქვამს რომ ეს ეთერი გახსნილია ამ ტიპის ინტერაქციისთვის. მადლობა გიორგი ბაგრატიონის სტუმრობისთვის ჩვენთან. მადლობა მამუკა გიგალიშვილს რომ სამგორის დღეს კონკრეტულ შემთხვევაში სამგორის რაიონის მოსახლეობას მათი რაიონის გამგებელთან ერთად გააცნო ეს სიახლეები და ეხლა უკვე მე მგონი გადავალთ შემდეგ თემაზე, ხო? კი, შეგვიძლია ეხლა უკვე ნელენე ჩემოხეთის მიმომზადებული ერთ საინტერესო რეპორტაჟი ნახოთ, რომელიც საკუთრების უფლებას ეხება, ისეთ ფუნდამენტურ უფლებას, რომელიც ერთ კონკრეტულ ოჯახზე მოგვიყვება და შესაბამისად ეს არ ეხება მხოლოდ ამ ოჯახის პრობლემას, საპოლიციო გამოსახლების წესთან დაკავშირებით შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებულ უკვე მოვლენებს და იმ პრობლემებს უკავშირდება ეს ამბავი, რომელიც ამ საკანონმდებლო ცვლილებას მოჰყვა. მოდით ნახოთ სიუჟეტი ერთ კონკრეტულ ოჯახზე და არც მხოლოდ ერთ კონკრეტულ ოჯახთან დაკავშირებულ პრობლემაზე. ჩვენ სხვა შორის მინდა აღვნიშნო რომ ეს ისტორია შეიკრა მოწერილობიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ ტელეპიროლში მივიღეთ. სიუჟეტი არის მართლა ძალიან საინტერესო, ყველას აინტერესებდა ის ფიდბექი, რაც მოყვა საპოლიციო გამოსახლების შესახებ კანონის მიღებას. შესაბამისად, ყველას აინტერესებდა მაგალითები. აი, რამდენად სასიამოვნოა ეს მაგალითი სამჟელო თქვენთვის მომინდია. სიუჟეტი კი მართლა უმაღლეს დონეზეა გაკეთებული ელენე ჩომახიძის შემდეგ. ჩვენ ამის შემდგომ გავალთ შედარებით მოკლე სარეკლამო პაუზაზე და უკვე დაგიბრუნდებით ჩვენს ახალ სტუმრებთან ერთად. თბილისში ღვინის აღმართის 19 ნომერში მდებარე 219 კვადრატული მეტრის ფართობის კომერციული ფართი ქელბაქიანების ოჯახის საკუთრებაა. 2016 წლის 1 აპრილს ირაკლი ქელბაქიანსა და შეპესე ბაი უნივერსალ კომპანიის შორის აღნიშნულ კომერციულ ფართზე 2 წლითა და 6 თვით იჯარის ხელშეკრულება გაფორმდა, რომელშიც სხვა უფლებებსა და ვალდებულებებთან ერთად იჯარის ყოველთვიური გადასახადი და აღნიშნული თანხის გადახდის პირობებიც იყო მითითებული.
მოხდა ის, რომ ეს ადამიანი არ იხდიდა ამ თანხას არაჯეროვნად იხდიდა, რაც ნიშნავს იმას, რომ იხდიდა მაშინ, როცა აწყობდა და არ იხდიდა ეროვნული ვალუტით, რომელიც იყო გაწერილი. დაახლოებით 8 თვეა, რომ საერთოდ არ მომხდარა არც ერთი თეთრის ჩარიცხვა. სახელმწიფოს ამაში, ანუ კანონი არის შემოღებული ისეთი, რომ ყველანაირად უწყობს მას ხელს ამ უცხოურ ქვეყნის მოქალაქეს, რომ იცი რა შენ აქ იცხოვრე, რამდენი ხანიც გინდა და მე როცა დამთავრდება ოდესღაც სასამართლო კი ძალიან დიდი ხანია იწელება. კანონი არ ავალდებულებს მას, რომ თუნდაც ეს თანხა გადაიხადოს. ირაკლი ქელბაქიანსა და შეპესე ბაი უნივერსალ კომპანიის შორის არსებული იჯარის ხელშეკრულება ჯერ საქალაქო, შემდგომ კი სააპელაციო და საკასაციო სასამართლოებმაც შეწყვეტილად ცნეს. თუმცა კომერციული ფართი ჯერ კიდევ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების მფლობელობაში იმყოფება. როგორც ქელბაქიანები აცხადებენ, თუ მოიჯარე ამ გადაწყვეტილების მერეც არ დაცლის შენობას, მეიჯარეს კომერციული ფართიდან მისი გამოსახლების სამართლებრივი ბერკეტი კანონის საფუძველზე აღარ აქვს. ესეთი სამართლებრივი ბერკეტი არ არსებობს, რადგან სულ ერთ თვეში ავიღოთ ჩვენ ეს საბუთი ხელში, რომ მოვიდეთ და წარუდგინოთ, ანუ შეუძლია უბრალოდ მუშაობის უფლება არ ექნებათ, რომ შეუძლია ის ადამიანი ისევ დარჩეს აქ და ისე იცხოვროს თავისთვის მანამდე სანამ ინდომება. დღე იყო ესეთი რაღაცა, თუ იცით რა არ გიხდის თანხას, იძახებ პატრულს, პატრული მოდის და რაღაცა ვადას აძლევს და ამ ვადაში უნდა ჩაიჭერს და გამოვიდეს და ეხლა უკვე პატრულს ანუ არანაირი ფუნქცია აღარ აქვს, უბრალოდ იძახებ იმისთვის, რომ რაღაცა კონფლიქტი არ მოხდეს. პატრული გეუბნება, რომ იცი სასამართლოში მოაგვარე საქმე. მიმართვაც კი უმნიშვნელო ხდება სასამართლოსთვის, იმიტომ რომ თუ მიმართავთ სარჩელის, სხვა ვადებია საპროცესო კოდექსში და აბსოლუტურად განყენებული ვადები აქვს თბილისის საქალაქო სასამართლოს განსაკუთრებით, იმიტომ რომ შეიტანს სარჩელს და 1 წლის თავზე იხილება და წარმოგიდგენიათ თქვენ როგორი მოცემულობა გვაქვს. ირაკლი ქელბაქიანი სარჩელით სასამართლოში და პირი, რომელიც საერთოდ აღარ იხდის იჯარის გადასახადს, ის იღებს აქედან შემოსავალს ყოველგვარი შემდგომი ხარჯების გარეშე. ოჯახის ადვოკატის შოთა კურტანიძის განმარტებით ქელბაქიანების მოცემული საქმე პირდაპირ მიუთითებს საპოლიციო გამოსახლების გაუქმების მანკიერ მხარეებზე. ხოლო იმ ოჯახების რიცხვი, რომლებიც მოცემული ცვლილების შედეგად დაზარალდნენ, უკვე საკმაოდ დიდია. საპოლიციო გამოსახლებაში იყო საინტერესო ნორმა, იმიტომ რომ აი ესე ერთი ხელისმოსმით არ ხდებოდა იქ გამოსახლება. მხარეს ჰქონდა უფლება წარმოედგინა თუ რაიმე დოკუმენტი ჰქონდა მას, კანონიერი დოკუმენტი ნივთის შემხებლობასთან დაკავშირებით, რამდენად კანონიერად ფლობდა და როდესაც მე მაქვს ამონაწერი, რომელიც ძალიან ისეთი მკაცრი დოკუმენტია, რომ მე საკუთრების უფლებას ამით ვადასტურებ და სხვა ამას ვერაფერს ვერ წარმომიდგენს, ვერც იჯარის ხელშეკრულებას თქვა, თუ ვერც სხვა რაიმე დოკუმენტს, ხო, აბსოლუტურად ბუნებრივი იყო მისი, თქვა, ამ ნივთიდან, ამ უცრავი ქონებიდან გამოსვლა. საქმის კურსი მოცემულ დავასთან დაკავშირებით მოიჯარის ადვოკატსაც დაუკავშირდა, რომელმაც როგორც დავის საგანი, ისე ზემოთხსენებული საპოლიციო გამოსახლების გაუქმებაც შეაფასა. ხელშეკრულებულ პირობებს რაც შეეხება, ეს გარემოებები არის სადაო მხარებს შორის. რამდენად დაიღო თუ არ დაიღო. რაც შეეხება მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ახლა მე როგორ მიმაჩნია პირადად, რომ როგორ უნდა იყოს. ხო, მე სამწუხაროდ არავინ არ მეკითხება, ეს პარლამენტის გადაწყვეტია. რეალობაში პოლიციის წესის გამოსახლება საკმაოდ არაეფექტური იყო რა. თუ გაინტერესებს როგორც პროცესი, რამდენად ეფექტური იყო. საკმაოდ გაჭიანურებული და არაეფექტური იყო და მეტიც ანუ ამას აკეთებდა ხალხი, რომელიც იურიდიული განათლება ძირითადად არ ჰქონდათ და ძალიან უჭირდა ამ სახის ადმინისტრაციული წარმოების ჩატარება და ამიჯერეს თვეები და წლები იქაც იწელებოდა ეს ყველაფერი. საპოლიციო გამოსახლება 2015 წლის 29 სექტემბერს გაუქმდა. ახლა დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია საქმის კურსთან საუბარში აღნიშნავს, რომ ქელბაქიანების მსგავსი кейსების შესწავლა აუცილებელია და თითოეულ ასეთ საქმეზე უნდა გაკეთდეს განმარტება და მოხდეს რეაგირება საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლების მიერ. პარლამენტში ყველა ბეკეტი არსებობს ამისათვის. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ავიღოთ ხოლმე კონკრეტული кейსები, როგორც გვემბრძანეთ და მასზე რეაგირება უნდა დავკონკრეტდეს და ნელ-ნელა ეს გამოიკვეთება ტენდენცია თუ ამის პოლიტიკური ნება იქნება და მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად იქნება. ძალიან მომრავლდა ამ ბოლო დროს ტელევიზიით ჩვენ გვესმის ხო ძალიან ბევრი ნეგატიური ასპექტი და რეაგირება უკეთესი მინდა რომ იყოს ჩვენი მხრიდან თითოეულ кейსზე. თუ ეს ბრალდება, თუ ეს არ არის სწორი, მაშინ ესეც უნდა ითქვას და შემდეგ იმ ადრესატებს, რომლებიც ასე თუ პოლიტიკური კონიუნქტურა დგას მხოლოდ ამის უკან, მათაც გაუქრებათ ნელ-ნელა ამის სურვილი. თუ აქ რეალურად საქმე გვაქვს იმასთან, რომ ვიღაც სახელმწიფო მოხელე ან ვინმე კიდევ სხვა აჭარბებს თავისუფლება მოსილება, სახელმწიფო ცხადია, იმიტომ არსებობს თუ რეაგირება უნდა გააკეთოს და საზოგადოებამ ესეც უნდა იცოდეს. ირაკლი ქელბაქიანსა და ბაი უნივერსალ კომპანიის შორის არსებული დავის მსგავსი кейსები საპოლიციო გამოსახლების გაუქმების შემდეგ მრავლად
ადვილად დაგროვდა. რაც შეეხება აღნიშნული საქმეების შესწავლასა და ქმედითი ნაბიჯების გადადგმას, პარლამენტში აცხადებენ, რომ კონკრეტული კანონის გაუქმება რთულ პროცესებთანაა დაკავშირებული და სიღრმისეულ შესწავლას საჭიროებს. დილა ბიზნეს სიახლეებით ბრუნდება რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში. საკანონმდებლო ორგანოში უკვე ინიცირებულია საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც თვითმმართველი ქალაქების შემცირებას და 7 თვითმმართველი ქალაქის და თემის გაერთიანებას გულისხმობს. კანონპროექტით თვითმმართველი ქალაქების რაოდენობა 12-დან 5-მდე უნდა შემცირდეს. თვითმმართველი ქალაქის სტატუსი კი ექნება მხოლოდ თბილის, რუსთავის, ქუთაისს, ფოთს და ბათუმს. ამასთან დაკავშირებით ცვლილებები ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში და კიდევ 20 კანონში ერთდროულად უნდა შევიდეს. პროექტის ავტორი საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროა. პირველ კვარტალში საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში 1024 ლარს გაუტოლდა, მათ შორის ქალების ხელფასმა შეადგინა 776 ლარი და 40 თეთრი, რაც გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 89 ლარით და 30 თეთრით გაზრდილი მაჩვენებელია. საწარმოთა ზომის მიხედვით საშუალო თვიური ხელფასი ასე გამოიყურება: მსხვილ ბიზნესში 1154 ლარი და 90 თეთრია, საშუალო ბიზნესში საშუალო ხელფასი 1123 ლარი და 40 თეთრია, მცირე ბიზნესში კი 827 ლარი და 90 თეთრი. 2017 წლის პირველ კვარტალში ბიზნეს სექტორის ბრუნვის სტრუქტურაში 47% მოდის ვაჭრობის დარგზე. მეორე ადგილს დამამუშავებელი მრეწველობა იკავებს 11,1%-იანი წილით, შემდეგ მოდის ხელოვნება, გართობა და დასვენება 8,1%-იანი წილით და მშენებლობა 7,8%-იანი წილს აჩვენებს, ხოლო სხვა დანარჩენი 26%-ს იკავებს. საქართველოში პირველად საქართველოს ფინეთის ბიზნეს ფორუმი შედგა. ღონისძიება თავის მხრივ ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით გაიმართა. საქართველოში არსებული ბიზნეს გარემოს შესახებ ინფორმაციას სტუმრებს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გენადი არველაძემ, ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს და თავად ქართული ბიზნესის წარმომადგენლებმა მიაწოდეს. გადაწყდა, რომ შეიქმნება ბიზნეს სახლი, სადაც ორივე მხარის ბიზნეს წრეების წარმომადგენლებს კომუნიკაცია გაუმარტივდებათ. არის ინიციატივა, რომ ჩამოყალიბდეს სახლი, ბიზნეს სახლი, სადაც იქნება ორ ბიზნეს შორის სპეციალურად შექმნილი პლატფორმა, რომელიც ხელს შეუწყობს ორ ქვეყნის ბიზნესებს შორის ურთიერთობების გამყარებას და შესაბამისად ის ახალი ინიციატივები, რომელიც ორ მხარეს ბიზნესებს ეკნებათ, იქნება კარგი საშუალება, რომ ის გარემო, რომელიც ბიზნეს გარემო ჩვენ ქვეყანაში არსებობს და ის შესაძლებლობები სხვადასხვა სექტორში. 20-ვე კომპანია არის პრაქტიკულად სხვადასხვა სფეროს, არის თქვათ სოფლის მეურნეობიდან, არის ტურიზმის სექტორიდან, არის ჰიდროენერგო კომპანიები წარმოდგენილი რამოდენიმე. ანუ ჩვენ შევეცადეთ მაქსიმალურად ფართო სპექტრი ყოფილიყო ამ კომპანიების წარმოდგენილი და ჩვენი მხრიდანაც ასევე შესაბამისად, როგორც გითხარით, 45-ზე მეტი ქართული კომპანია წარმოდგენილი. ერთ-ერთი მიმართულება შეიძლება იყოს საქართველოში ან ერთობლივი საწარმოების შექმნა, მაგალითად იგივე კენკორონების წარმოება გადამუშავებასა და გასაღებაში. შესაძლებელია იყოს კარგი ურთიერთობა ბიოლოგიურად ბიოპროდუქტების, ანუ ეკოლოგიურად სუფთა ორგანული პროდუქციის საწარმოებლად, ამის კარგი კლიმატური ნიადაგობრივი პირობებია, მათ შორის მეცხოველეობაში. საქართველოს ფინეთის ბიზნეს ფორუმში 20-მდე ფინური და 40-ზე მეტი ქართული კომპანია იღებდა მონაწილეობას. ფინური კომპანიები სხვადასხვა სექტორიდან იყვნენ წარმოდგენილები და მათ შორის იყო ენერგეტიკა, მშენებლობა, წიაღისეულის მოპოვება, გადამუშავება და ასე შემდეგ. ფორუმის შემდეგ უკვე ქართულ და ფინელ ბიზნესმენებს შორის B2B შეხვედრები შედგა. საქართველოს ბევრი ფინური კომპანიისთვის, მათ შორის ჩვენთვის უკვე ნაცნობი ბაზარია. ჩვენ უკვე ვართ საქართველოში წარმოდგენილები მეტეოროლოგიური მიმართულებით. თანამშრომლობთ საქართველოს გარემოს ეროვნულ სააგენტოსთან, ასევე საქაერო ნავიგაციასთან, მაგრამ ვეძებთ ახალ შესაძლებლობებს ენერგეტიკის სექტორში, ასევე ჰაერის ხარისხის მიმართულებით. მოხარულები ვართ, რომ მუშაობთ საქართველოში. ჩვენ უკვე გვყავს აქ ადგილობრივი წარმომადგენლობა. ეს ბიზნესი საკმაოდ დიდი ხნის წინ წამოვიწყეთ. მე ვხედავ საქართველოს ბიზნესის განვითარების პერსპექტივებს.
ჩვენ ვართ მინერალებისა და მეტალების მწარმოებელი ერთ-ერთი უდიდესი კომპანია მთელ მსოფლიოში. ვფიქრობ, საქართველოში სამთო მოპოვებითი მიმართულებით სერიოზული პერსპექტივებია. ჩვენ უკვე გავაფორმეთ ჩვენი პირველი სავაჭრო კონტრაქტი ქართულ კომპანიასთან და ვფიქრობთ, ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდება. ჯერჯერობით აქ წარმომადგენლობა არ გვაქვს. ფინეთში ვმუშაობთ, მაგრამ ვფიქრობ, რომ შესაძლებელია მოპოვებითი მიმართულებით საქართველოში ბიზნესი ვაწარმოოთ. ფინური კომპანიებისთვის ჩვენი აზრით ქართული ბაზარი პირველ რიგში იმითია საინტერესო, რომ სწრაფად მზარდი ბაზარია და დიდძალი ინვესტიციები ხორციელდება დღესდღეობით საქართველოს ეკონომიკაში და ნებისმიერი ქვეყნისთვის ძალიან მიმზიდველი არის ესეთი ტიპის ბაზარი. მით უფრო რომ საქართველოს დღითი დღე იბრუნებს თავის სტატუსს როგორც ჰაბი აღმოსავლეთ და დასავლეთ შორის. მოგეხსენებათ, ფინეთი არის ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა ენერგეტიკის დარგში, განახლებადი ენერგიის კუთხით. მათ აქვთ ძალიან დიდი გამოცდილება და ცოდნა ამ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ხელს შეუწყობს უფრო მეტი ინვესტიციების მოზიდვას, უფრო მეტი გამოცდილება და ცოდნის მოზიდვას საქართველოში ანალოგიური ბიზნეს ფორუმები. ანტიდემპინგური კანონმდებლობის განხილვა საკანონმდებლო ორგანოში ივნისის ბოლომდე დაიწყება. ამასთან დაკავშირებით საქმის კურსთან გააკეთა განცხადება პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხელმძღვანელმა. რომან კაკული ამბობს, რომ მათ უკვე მიმართეს დონორ ორგანიზაციებს, მათ შორის ევროკავშირს, რომ შეთანხმდნენ ფორმატზე და კანონპროექტის განხილვისას ჩართულობის მაღალი მაჩვენებელი იყოს უზრუნველყოფილი. დეპუტატი ამბობს, რომ საბოლოოდ უნდა ჩამოყალიბდნენ რა მიმართულებით მიდის ქვეყანა და გათვალისწინებული უნდა იყოს ყველა მხარის პოზიცია. იმასაც შეგახსენებთ, რომ ანტიდემპინგური კანონმდებლობის შემუშავების აუცილებლობაზე ჯერ კიდევ 2015 წელს გიორგი კვირიკაშვილმა ეკონომიკის მინისტრობის დროს გააკეთა განცხადება. კოდერძის მიმართულებით სამარშრუტო ვერტფრენი ამოქმედება, რომელიც 6 ადამიანს ერთდროულად მოემსახურება 2016-2017 წლებში პროექტისათვის 300,000 ლარი გამოიყოფა. საჰაერო ფრენების განხორციელებაზე ტენდერი უახლოეს პერიოდში უნდა გამოცხადდეს. კურორტის დირექტორი ამბობს, რომ ფრენები ბათუმიდან შესრულდება. მისივე განმარტებით, კურორტზე 2016-17 წლის სეზონზე ვიზიტორების რაოდენობის 10%-იან ზრდას ელოდებიან და მიმდინარე წელს კურორტზე შიდა საავტომობილო გზების მოწესრიგებაც არის დაგეგმილი, რისთვისაც კერძო მფლობელებთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. კურორტზე ამ ეტაპზე 2 სასტუმროს მშენებლობაა დაწყებული. ახალ 200 ნომრიან სასტუმრო გოდერძიზე კომპანია მეტრო მუშაობს. კურორტზე 100 ნომრიანი სასტუმროს ოპერირებას განახორციელებს ასევე კომპანია რამადა. საქართველოს სამთო სათხილამურო კურორტებზე 2016-17 წლების სეზონზე ვიზიტორთა რაოდენობა 35-37%-ით გაიზარდა. თის კურორტების კომპანიის ინფორმაციით 25%-იანი ზრდა დაფიქსირდა მაგალითად ბაკურიანში, სადაც ვიზიტორების რაოდენობა შეადგინა 115,317. 37%-ით გაიზარდა ასევე გუდაუში ვიზიტორების რაოდენობა, სადაც ამავე წლების სეზონზე ჯამში 276,634 ვიზიტორი დაფიქსირდა. 7,321 ვიზიტორი ეწვია ჰაწვალს, ხოლო თეთნულში 8,948 ვიზიტორი იყო. Social Impact Hub-მა პროექტ Impact Award-ის ფინალისტები გამოავლიდა. კონკურსის მეშვეობით 48 აპლიკანტიდან 8 საუკეთესო გუნდის შერჩევა მოხდა. შეხვედრაზე 8 გუნდმა თავისი მენტორების გაცნობაც მოახერხა, რომელთაგანაც 2017 წლის ივნისის და ივლისის აქტიური სამუშაო პროცესი დაიგეგმა და უკვე რეალისტურ ბიზნეს გეგმებს შეემუშავებენ. Social Impact Award-ი ახალ ყველაზე მასშტაბურ პროექტს იწყებს, რომელიც სოციალური მეწარმოების განვითარების მიმართულებით 18 ქვეყანაში ხორციელდება და წელს პროგრამას საქართველოს პირველად შეუერთდა. Impact Hub თბილისის პროექტის Social Impact Award-ის ფარგლებში გამოვლინდა 8 ფინალისტი გუნდი. 8 გუნდს აქვს სოციალური ბიზნეს იდეა, რომელიც ეხმაურება აქტუალურ სოციალურ პრობლემას და იმედი გვაქვს, რომ ამ ბიზნეს იდეების საშუალებით გადავჭრით გარკვეულ პრობლემებს. შემდეგი 2 თვის განმავლობაში 8 გუნდი გაივლის ინტენსიურ ინკუბაციას მენტორებთან და კოორდინატორებთან სხვადასხვა დარგში. ჩემ პროექტის სახელია Sign and Sound და ალბათ ყველას გაინტერესებს საერთოდ საიდან დაგვიბადა ეს იდეა. ჩვენ ყველას მოგეხსენებათ, რომ დედამიწაზე ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც არ აქვს უნარი გაიგოს და ილაპარაკოს, ანუ ყრუმუნჯებზე მაქვს საუბარი და ჩვენ შევეცადეთ, რომ შეგვექმნა ისეთი პროექტი, რითაც შესაძლებელი იქნებოდა ამ ადამიანების დახმარება.
ერთი კი საქმიანი დილა დილით გიორგიმ კატართან დაკავშირებულ ამბებზე დაიწყო. სულ რამდენიმე წუთში ვექნება საშუალება რომ სოფლიო ბირჟებიდანაც მივიღოთ ინფორმაცია და ახლა დრო არის რომ სოფლიოში ძირითად ვალუტებსაც გადავხედოთ. დოლარი ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ CAP-ის 7-თვიან ანტირეკორდს გასწილდა და ორშაბათს მისმა ფასმა ზრდა დაიწყო. შეგახსენებთ რომ დოლარი პარასკევს განსაკუთრებით გაიაფთა, მას შემდეგ რაც გამოვიდა უმუშევრობის არადამაკმაყოფილებელი ანგარიში, თუმცა ორშაბათს სიტუაცია შეიცვალა და განსაკუთრებული ცვლილება მაინც არ დაფიქსირებულა. ამ კვირაში ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ევროპის ცენტრალური ბანკის გადაწყვეტილება, უბრალოდ იქნება უახლოეს მომავალში. იმედია მაჩვენებლები დაარწმუნებენ მმართველ საბჭოს, რომ ევროზონის ზრდის მიმართ უფრო ოპტიმისტურად უნდა იყვნენ განწყობილები, თუმცა ის დაგვრჩენია მხოლოდ რომ დაველოდოთ და ვნახოთ რა იქნება დღის ბოლოს. ამასობაში კი იენის მიმართ დოლარი გაიზარდა და 1 დოლარის ფასი 111 იენიდან უკვე 109 იენამდე ჩამოვიდა, ევრო დოლარის მიმართ კი დაახლოებით დოლარი და 12.9 ცენტია. მიუხედავად არახელსაყრელი ეკონომიკური მაჩვენებლებისა, ანალიტიკოსების ნაწილს სჯერათ, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი მაინც გაზრდის საპროცენტო განაკვეთს თვის ბოლოს, რაც შეეხება გირვანქა სტერლინგს, უქმეებზე ტერორისტული აქტების შემდეგ გირვანქა სტერლინგმაც დაიწყო მომჯობინება და დოლარის ფასმა შეადგინა დოლარსა და 29 ცენტიან ნიშნულზე. ტერორისტულმა აქტმა სტერლინგის გაძვრება დოლარის მიმართ გარკვეულწილად შეაფერხა, თუმცა ორშაბათისთვის ბრიტანულმა ვალუტამ ამ ყველაფრის გადალახვა მოახერხა. ბრიტანული ვალუტის ფასის ზრდა გამოიწვია ასევე იმ გამოკითხვის შედეგებმა, რომლის თანახმადაც კონსერვატორები ლეიბორისტებს 11 ქულით უსწრებენ ამ ეტაპზე, არჩევნები კი მიმდინარე კვირას უნდა ჩატარდეს. ბიტკოინზეც უნდა გითხრათ ინფორმაციები, საკუთარი სიძვირის ყველა რეკორდი მოხსნა და ფასმა უკვე 2600 დოლარს გადააჭარბა, დაახლოებით 70 დოლარით უფრო იაფი ღირდა გუშინ, ვიდრე ეს საერთოდ დახურამდე იქნებოდა ბირჟის. წარმატებულად იზრდებიან სხვა კრიპტოვალუტებიც, აი მაგალითად ეთერიუმის ფასი 20 დოლარით გაიზარდა და 245 დოლარამდე აიწია, მაშინ როცა ის სულ რაღაც 225 დოლარი ღირდა, ასევე ლიტკოინიც 27 დოლარი ღირდა და ახლა უკვე 30 დოლარამდე ავიდა, თუმცა ბიტკოინთან თუ შევადარებთ, დიდი არაფერი. ასევე მარტიდან იზრდება ზიქეში, რომელიც მარტში მართალია 30 დოლარი ღირდა, მაგრამ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზრდა განსაკუთრებით დიდია, 262 დოლარს მიაღწია. მოკლედ, კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით საინტერესო ინფორმაციებს საქმიანი დილა არ მოგაკლებთ და ვფიქრობ დარწმუნდით ამ თვეების განმავლობაში, რომ ეს ის სფერო და მიმართულება, რომელსაც აუცილებლად უნდა მიადევნოთ თვალი და იყოთ საქმის კურსში რა ხდება სოფლიოში ამ მიმართულებით. აუცილებლად იქნებით საქმის კურსში, ასევე დღევანდელ ამითთან და არა მხოლოდ დღევანდელ ამითთან დაკავშირებით, რომელსაც სრულად დეველოპმენტი წარმოგვიდგენს და მომდევნო 3 დღის ამინდის პროგნოზს გაგვაცნობს.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიან დილას უყურებთ TV პირველზე. გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. თუ დავაკვირდებით მაგალითად ისეთ ადამიანებს როგორც გიორგიონიანია, ისინი ახერხებენ პირდაპირ ეთერში გვიყურონ ჩვენი სოცქსელის საშუალებით და ამიტომ ვიბაძეთ გიორგიონიანს, რომელიც არ იმყოფება დედასამშობლოში, მაგრამ ახერხებს რომ არ გამოტოვოს არც ერთი საქმიანი დილა, ამიტომაც ჩამოყალიბდა ეგეთ საქმიან ადამიანს. მოკლედ ეხლა გალტენდაგარდის დროა და გალტენდაგარდის რუბრიკის დრო არის და ჩვენ კიდევ ერთ და მორიგ ბიულეტენს, არ ვიცი ხა მას ბიულეტენს რამდენად დავარქვათ, მაგრამ ეკონომიკურ მიმოხილვას წარმოგიდგენ ცხადია ევა ბოჭორიშვილთან ერთად, ევა დილამშვიდობის. მთელი ამ ხნის განმავლობაში გასუკვირა სტატისტიკამ ეკონომიკური ზრდის ხო წინასწარი შედეგები გამოაქვეყნა. შესაძლოა ამ მონაცემებმა დიდად ვერავინ ვერ გაახარა, დარწმუნებული ვარ თვითონ სტატისტიკაც არ იქნებოდა ამ ყველაფრის ბედნიერი. პირველ კვარტალში ბიზნეს სექტორის ბრუნვა, თუმცა სხვა თემაზეც გადავიდეთ, 19.1%-ით არის გათვლილი და თანხაში ეს იყო გამოხატული 15.2 მილიარდი ლარი. საქსტატმა ასევე ეს ყველაფერი საწარმოთა საქმიანობის შედეგების მიხედვით ზრდის ტენდენციით ხასიათდებოდა ბიზნესის სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელიც, რაც 7.5 მილიარდი ლარით განიცადა, ანუ 16%-ით მეტი ვიდრე გასულ წელს. თუმცა რამდენად დრამატულია 2.1%-იანი ზრდა, ანუ რეალურად კლება იმის ფონზე, რაც შედარებით კარგი სტარტი ჰქონდა წლის დასაწყისში, ეს იქნებოდა ჩემი პირველი კითხვა. ანუ გასაგებია რომ ხანს და იქნება რაღაცა ვარირებადი, ის არ იქნება, ცვალებადი იქნება, მაგრამ მაინც რამგანა პირობა, ამ დაკვირვებიდან გამომდინარე, რასაც თქვენ მუდმივად ახდენთ საინვესტიციო ბანკში ბრძანეთ. ჩვენ რასაც უყურებთ ამ ეკონომიკურ აქტივობას დღეს ბრუნვების ჭრილში, ანუ არც ერთი დარგი არ შემცირებულა, მაგრამ ანუ მნიშვნელოვნად არის შენელებული ეკონომიკური აქტივობა, ესე იგი აპრილის თვეში, მშენებლობაში, ვაჭრობაში და გადამამუშავებელ მრეწველობაში, მაგრამ ჯამურად რო შევხედოთ, ახლა ხო, აი არ მაგალითად ახლა რო ავიღოთ ვაჭრობა, არ გაუარესებულა, ხო, ჩვენ გვაქვს ექსპორტში მნიშვნელოვანი ზრდა, აგრეთვე ანუ იმპორტის მაჩვენებლებიც ახლა აპრილში კი იყო შემცირება ზრდის ტემპის შენელება, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ რაღაცა დრამატული ცვლილებები ხდება მათ შორის აგრეთვე გადამამუშავებელ მრეწველობაში, ანუ რო უყურებთ აი ამ დარგს იზრდება მაგალითად ოქროს ექსპორტი და ასე შემდეგ, ანუ შეიძლება ეს იყოს დროებითი ფაქტორი. დეკემბერზე რო საუბრობდით ჩვენ ამ სტუდიაში, ისევ სამშენებლო სექტორი ხო არ იყო? კი, მათ შორის სამშენებლო სექტორი, უბრალოდ ახლა ბიუჯეტს რო შევხედოთ, ხო? სახელმწიფო ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ხარჯები მაგალითად წინა წელთან შედარებით შემცირებული იყო 22%-ით. ესეც შეიძლება იყოს განმაპირობებელი, რომ მშენებლობაში გქონდა ზრდის ტემპის შენელება. თუმცა ახლა სახელმწიფო ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით შესაძლებელია ეს პროექტები ხორციელდება, უბრალოდ თანხების ჩარეცხვა არ განხორციელდა და ეს კლება წრიულ ჭრილში მას ასახავდეს. ანუ ზუსტი განმარტება ამ ეტაპზე თუ რა მოხდა შენელება. ხარჯვა ამ შემთხვევაში გავიქე და პროექტის დასრულებისთანავე მოხდება ამ თანხის ჩარეცხვა. ანუ ფიქრობთ, რომ ხო ანუ ზოგადად ახლა რასაც უყურებთ ჩვენ ტენდენციას, ხო? მნიშვნელოვანი ანაზღაურება ამ ინფრასტრუქტურული პროექტების, ანუ მშენებლების ხდება ხოლმე მესამე-მეოთხე კვარტალში, ანუ ესეთი ტენდენცია აქვს. და შესაძლებელია, რომ აი ახლა წლის ბოლოსკენ გაიზარდოს ხარჯვა ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით. და გამოვყოფდი, ესე იგი აპრილში 2.1%-იანი ზრდა რო გქონდა, ყველაზე დიდი კონტრიბუტორები მიუხედავად იმისა, რომ ვაჭრობის სექტორში იყო შენელება ზრდის ტემპის წინა თვეებთან შედარებით, ყველაზე დიდი კონტრიბუტორი ამ ზრდაში იყო ვაჭრობა და ტრანსპორტის სექტორი. ანუ ტრანსპორტის მათ ხარჯზე მოხდა თუნდაც ის 2%-იანი ზრდა. ანუ ყველაზე დიდი კონტრიბუტორი, ანუ ყველა დარგი ანუ შენელდა ყველა დარგში ზრდის ტემპი, ანუ კლება არსად არ ქონია, თუმცა აი ამ ყველა დარგიდან გამოვყოფდი მაინ ვაჭრობას და ტრანსპორტს და ტრანსპორტის კუთხით ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ წინა წელში ჩვენ ტრანსპორტის სექტორში კვლავ არდნა გქონა და ეხლა თუ მოხდა ამ დარგის გაჯანსაღება ძალიან მნიშვნელოვანია და დადებითი ფაქტორია. GDP-ის თემას თუ ცოტა ხანში დაუბრუნდეთ, უბრალოდ მაინტერესებდა ძალიან ინფლაციის ნაწილი, საქსტატმა აქაც დააზუსტა და მაისის წლიური ინფლაციის მაჩვენებელი 6.6%-მდე დააკორექტირა. რჩება თუ არა ინფლაცია, მე მუდმივად მიწევს ამის გამეორება ყოველ დილით. ეთერში ჩვენს მთავარ გამოწვევად. თუ მეორე არის რომ მართლა
თქვენი პროგნოზების არ იყოს ჩვენი პროგნოზების, ჩვენი პროგნოზები იქით იყოს სოფლიო ბანკია, სავალუტო ფონდია, რომლებიც ამბობენ წელს ეს იქნება ყველაზე კრიტიკული წელიწადი ინფლაციის კუთხით და იგი დასტაბილურდება მხოლოდ 2018-ში. ანუ წელს ეროვნული ბანკის მიზნობრივი მაჩვენებელია 4%, ანუ გაცხადებულია ეს უკვე დროებით ფაქტორების გამო გადააჭარბებს 4%-იან მაჩვენებელს და სადღაც 6-7%-ის ფარგლებში იქნება და მხოლოდ მომავალ წელს დაუახლოვდება 3%-იან მიზნობრივ მაჩვენებელს. ახლა ჩვენ რასაც უყურებთ, ეს ყველაფერი არის ფასების და განპირობებული აქციზის ზრდით, ანუ ორნიშნა ფასების მატება გვაქვს ჩვენ ტრანსპორტის სექტორში და თამბაქოს კატეგორიაში. 803 არის სასმელები და τρანსპორტი, რაზეც ევაბოჭრიშვილი საუბრობს, ეს არის 17.9%. ალკოჰოლური სასმელები, წეღან რაც ბრძანე, 14%-იანის და არის თამბაქოსთან ერთად. კი, ანუ იმ კატეგორიებში, ანუ სადაც გაიზარდა აქციზი, იქ გვაქვს მნიშვნელოვანი მატება და ახლა თვიურჭულში რო შევხედოთ ფასები არ გაზრდილა. ახლა ჩვენი გათვლებით, ანუ პიკი იქნება ინფლაციის ივნისში და წლის ბოლოს მე მგონი ოქტომბერში გვაქვს, ახლა ჩვენი პროგნოზი რო გვახსოვს და ველოდებით რომ წლის ბოლოს იქნება ინფლაცია დაახლოებით 6.2% და წელსაც საშუალო ინფლაცია ჩვენი პროგნოზით არის 6.2%. თუმცა მე მაინც შორსა ვარ იმ რაღაცა ფატალური პროგნოზებისგან რო აკეთებენ ეს რაღაც გაუგებარი სუბიექტები ორნიშნა ინფლაციასთან დაკავშირებით რა. ამის არანაირი წინაპირობა არ ჩანს. არა, ასეთი ზეწოლა არ იკვეთება ფასებზე. გასაგებია. მთლიანში და პროდუქტის თემას მინდა კიდევ ერთხელ რომ დაუბრუნდე. დარწმუნებული ვარ თვალყურსადევნები მაისისთვესაც გულისხმობ დინამიკიდან გამომდინარე. ის რაზეც ჩვენ მიგვიწვდება ხელი, რაც გაცილებით მწირეა ვიდრე თქვენ გაცილებით მწირედ ხართ ვიდრე სახელმწიფო სტრუქტურები თავად ბრუნებიდან და ყველაფრიდან გამომდინარე ამ ხაზინის სამსახური სურათი საკმაოდ დამაიმედებელია მაისთან მიმართებაში. თქვენ როგორ უყურებთ ამას? კი, ამ ეტაპზე ჩვენ რაცაც უყურებთ რა გადასახადების ჭრილში, ან მნიშვნელოვნად არის გაზრდილი დღეს გადასახადო შემოსავლები, რაც ანუ ჩვენი აზრით იმას მიანიშნებს, რომ აიში მნიშვნელოვანი ეკონომიკური აქტივობა იყო და ანუ ზრდის ტემპი რაც ჰქონდა თქვა პირველ კვარტალში გაგრძელდება და მეორე მნიშვნელოვანი რასაც უყურებთ, მნიშვნელოვნად არის შემცირებული მაისში მოგების გადასახადი. ჩააბრუნეს თანხები ვითომ? სავარაუდოდ ეს არის მიზეზი და ანუ მომდევნო თუ ეს გაგრძელდება, ანუ ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ესტონური მოდელი მუშაობა დაიწყო. ესტონური ხალხი ხუთი შვილს გული დაწდება. ქართული მოდელია, ბატონ ლაშა არის დარდო მაღაზე, ქართული მოდელია, იმიტომ რომ ესტონელები თვითონ ქართულ თარგზეც ცვლიან ამას ყველაფერს. მე მგონი ყველაფერი მოახერხეთ, დროა ევა ბუჭორიშვილის კოლეგასთან გადავინაცვლოთ, გალტენდაგარტის სათაო ოფისიდან გოგა მელიქიძე შემოგვიერთდება სულ რამდენიმე წამში, დარწმუნებული ვარ ის უკვე ხაზზეა ჩვენთან ერთად. ერთგვარი შესავალი საიმისოდ არსებობს, რომ შტატებში სამუშაო ადგილების ზრდის პროცენტული მაჩვენებლები დაითვალეს, ასე ვთქვათ, ასევე დასამალე არ არის არავისთვის, მე მგონი ვინც ამას ადევნებს თვალყურს, რომ FBI-ის ანუ ფედერალური საგამოძიებო სამსახურის ყოფილი ხელმძღვანელის დაკითხვა სწორედ მიმდინარე სამუშაო კვირაში იგეგმება და ანონსებულია ძალიან ხმაურიანი განცხადებები. დიდი ბრიტანეთის ტერაქტმა ფუნზე და ბაზრებზე გავლენა აშკარად იქონია. გუშინ ამას ყველაფერს ონლაინ რეჟიმში საქმიანი დილისთვის და საკუთარი ჩართვისთვის, მათ შორის ყატარში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით გალტენდაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე ამზადებდა ფაქტიურად ონლაინ რეჟიმში ბევრი შეცვლა მოუწია მას, მაგრამ დარწმუნებული ვარ იგი კვლავ ტრადიციული ნარატივით წარსდგება ჩვენს წინაშე. გოგა დილა მშვიდობის, ასეთ შესავალი გაგიკეთე, ზუსტად ისეთი სუმბურული და ნერვული, როგორც ორშაბათი და შაბათ-კვირა იყო და გისმენთ საკმაოდ საინტერესო პრეზენტაცია გველის წინ და მინდა რომ მაქსიმალურად ლაკონურად გადავწყვეტ ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს. დილა მშვიდობის. გიორგი დილამშვიდობის მივესალმებით ტელემაყურებელს, რადიო მსმენელს. შენ სწორად აღნიშნე, ეს კვირა გაცილებით ესეთი დატვირთული ჩანს, ეს ორი დღეები გასული კვირა. მოდი გასულ კვირაზეც ესეთი ორი სიტყვა რო ვთქვათ, ამერიკაში არაფერი ესეთი კრიტიკული ინფორმაცია არ გამოსულა გარდა ამ სამუშაო სტატისტიკისა და ამაზეც ერთი ორი სიტყვით გეტყვით.
მნიშვნელოვანია რომ კიდევ ერთი კვირა დაემატა ამერიკულ ფასიან ქაღალდებს, რომ ისინი კიდევ გაიზარდნენ ფასში. გამოყოფდი NASDAQ-ის ინდექსი, იმიტომ NASDAQ-ის ინდექსი გაზრდილია სადღაც 17%-ზე მეტით ბოლო 5 თვის განმავლობაში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და აშკარად იმაზე მეტი ვიდრე ალბათ აქციები უნდა იზრდებოდნენ 5 თვის მანძილზე. ასევე გაზრდილია S&P 500 და 9%-ით, ასევე გაზრდილია Dow Jones ინდექსი, სადღაც დაახლოებით 7%-ამდე. რაც შეეხება ამ სამუშაო მაჩვენებელს, 118,000 სამუშაო ადგილი დაემატა მაისის თვეში ამერიკის ეკონომიკას, რაც ცოტა ნაკლებია ვიდრე წინა თვეების განმავლობაში, თუმცა თუ შეხედავთ ამერიკის უმუშევრობის მაჩვენებელს, როგორც ეგეთი ჯამში საკმაოდ შემცირებულია, ჩვენ ამაზე ბევრჯერ ვისაუბრია, ბოლო წლებთან მიმართებაში 70-იან წლებიდან 70 წლების დონეზეა შემცირებული, ანუ საკმაოდ შემცირებულია და რაც ესეთი თვე გარკვეულწილად პრობლემა იყო, პატარა მაჩვენებელი, მაგრამ ჯამურად საკმაოდ კარგი მდგომარეობა ამერიკულ სამუშაო ბაზარზე. ასევე ვიტყოდი ნავთობის კომპანიების აქციებზე, იმიტომ რომ ნავთობი ჩვენ ვიცით რომ ბოლო 2 კვირა აქციები ფასში მცირდება, დაემატა ეს ყატარის მოვლენაც და კიდევ უფრო მეტად შემცირდა ნავთობის ფასი და შესაბამისად ის კომპანიები, რომლებიც მოღვაწეობენ ნავთობის წარმოებაში და ნავთობის მოპოვებაში, მათი აქციების ფასიც შემცირდა, ანუ რეალურად თუ შევხედოთ აქციებს, ევროპაშიც და ამერიკაშიც შემცირების ტენდენციით გამოირჩევა ნავთობის წარმოებლები და მომპოვებელი კომპანიები. ერთი-ორი სიტყვით გეტყვით ობლიგაციებზეც, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტად ხედავთ ამერიკელი ინვესტორების მხრიდან ობლიგაციების დამატებას მათ პორტფელებში, ანუ სახელმწიფო ობლიგაციებზე, მუნიციპალურ ობლიგაციებზე, კორპორატულ ობლიგაციებზე, ამერიკულ ობლიგაციებზე ფასი საკმაოდ გაზრდილია, რაც ნიშნავს, რომ მათზე მოთხოვნაა გაზრდილი და უფრო მეტად ხდება მათი ესე ვთქვათ შეზავება და დაბალანსება გაზრდილი ფასიანი ქაღალდების ობლიგაციებით. გადავიდეთ ევროპაზე, ევროპაში ჩვენ დავინახეთ, რომ ბოლო 2 თვის მანძილზე ამხელა ესე ვთქვათ ინტერესი ევროპის მიმართ არ ყოფილა, ანუ ბოლო 2 თვე ანუ გრძელდება ინტერესი და ახლა რაღაც PIX მიაღწია, FTSE-ს, რომელიც ბრიტანეთის მთავარი საფონდო ინდექსია გაიზარდა და თავის ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია, DAX-მა თავის ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია, გერმანულმა ინდექსმა. ევროპაშიც ასევე გამოირჩევა, რომ ნავთობის და ნავთობწარმოებელი კომპანიის ინდექსი ფასიანი ქაღალდები და ეს კომპანიების აქციები მცირდება. ევროპაშიც შეიძლება ითქვას, რომ ანალოგიური ტენდენციაა, ანუ ინვესტორები, რომლებიც ევროპულ ფასიან ქაღალდებს იძენენ, ამავდროულად ყიდულობენ ევროპულ სახელმწიფო ობლიგაციებს, მაგალითად გერმანულ სახელმწიფო ობლიგაციებზე ამონაგები 0.3%-ამდეა შემცირებული, ასე ნიშნავს მას, რომ ობლიგაციებზე ფასი საკმაოდ გაზრდილია, რასაც ვერ ვიტყვით საბერძნეთის საგარეო ვთქვათ საბერძნეთის სახელმწიფო ობლიგაციებზე, პირიქით სახელმწიფო ობლიგაციებს ინვესტორები როგორც წესი მნიშვნელოვნად იშორებენ თავიანთი პორტფელებიდან და ისინი ახლა 6%-ზე მეტ ამონაგებში ივაჭრებიან, ასე ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო საბერძნეთის სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი მნიშვნელოვნად არის შემცირებული, სწორედაც ამ გაყიდვების გამო და ჩვენ წინა მიმოხილვაში ვთქვით, რომ ივლისში საბერძნეთს უწევს ეს ვთქვათ საგარეო ვალის მომსახურება, რასაც ინვესტორები საკმაოდ სკეპტიკურად უყურებენ. მოდით ერთი-ორი სიტყვით იაპონიაზე გეტყვით, ჩვენ ვახსენეთ წინა მიმოხილვებში, რომ იაპონიის ეკონომიკა საკმაოდ კარგ მაჩვენებლებს აჩვენებს. ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა მაისის ციფრებით, მაისში საკმაოდ ესე ვთქვათ კარგი ეკონომიკური მაჩვენებლები გამოვიდა. შესაბამისად გაზრდილია იაპონური ასე ვთქვათ ინდექსები, Nikkei გაზრდილია 5.6%-ით, დაახლოებით 6.2%-ით არის გაზრდილი TOPIX ინდექსი, რომელიც მეორე ყველაზე მსხვილი ინდექსია იაპონიაში და TOPIX წვრილი კომპანიების ინდექსი გაზრდილია 9%-ით ბოლო 5 თვის მანძილზე. ეს მეტყველებს იმაზე, რომ იაპონიაში საკმაოდ ამ ყველაზე სტაბილურ ეკონომიკაში საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდები აჩვენეს ფასიანმა ქაღალდებმა. ასევე გამყარებულია იენა დოლართან მიმართებაში, სადაც 110-111-ის ფარგლებში ივაჭრება, 117 იყო წლის დასაწყისში. ეს ერთადერთი ხელს უშლის და არ ადგება იაპონელ ექსპორტიორებს, თუმცა სხვა მიმართულებით გამყარებული ენა ეკონომიკას ძალიან ეხმარება და მთელი ეკონომისტები ელოდებიან, როგორ ესე ვთქვათ მაკროეკონომიკურ მაჩვენებელს გამოაქვეყნებს იაპონია მეორე კვარტალში. ჩინეთზე იგივე ტენდენცია ვრცელდება და ჩვენ ვიცით, როგორც წინა მიმოხილვაში ვთქვით, რომ დიდმა სარეიტინგო კომპანიებმა ჩინეთის საგარეო ვალზე და ზოგადად ჩინეთის საკრედიტო რეიტინგი საკმაოდ შეამცირეს, იმიტომ რომ განცდა არის, რომ საკმაოდ დასაბუთებული, რომ ჩინეთის ეკონომიკაში ვალმა რაღაც გარკვეულწილად კრიტიკულ ზღვარს მიაღწია. პირველი კვარტალი ჩინეთს კარგი ჰქონდა 6.9%-იანი მთლიანი შიდა პროდუქტის გამოაქვეყნეს, ყველა ელოდება რა იქნება მეორე კვარტალში, თუმცა რო უყურებენ ესე ვთქვათ მაისის მაკროეკონომიკულ
ვფიქრობ, ისეთი კარგი მაჩვენებლები აღარ იკვეთება, როგორც ეს პირველი კვარტლის თვეებში იკვეთებოდა, ანუ არ არის დები დასტაბილურებას აქ ადგილი, ეს ასეც იყო მოსალოდნელი და მეორე, მესამე და მეოთხე კვარტლის ეკონომიკური დები ფიქრობენ, რომ ვერ იქნება ისეთი კარგი, როგორც იყო პირველი, თუმცა ნახოთ, როგორი პერფორმანსი ექნება ჩინეთში ეკონომიკას. თუმცა ჩინეთი ისევ რჩება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკა, ჩინეთის სხვადასხვა სექტორები არის მიმზიდველი, ჩინეთის კომპანიები, რომლებიც ყველაფერი თითქმის ადგილობრივ ვალუტაში ხდება, არის საკმაოდ მიმზიდველი და არ არის გამორიცხული, რომ ისეთმა ინდექსებმა, როგორც არის მაგალითად Morgan Stanley-ის განვითარებადი ეკონომიკის ინდექსები, ჩინეთის ეს კომპანიები შეიყვანონ. გადავიდეთ სხვა განვითარებადი ეკონომიკებზე, მაგალითად ჩვენ წინაზე ბრაზილიაზე ბევრი ვისაუბრეთ, რომ ბრაზილიის პრეზიდენტის სკანდალში გაიხვა, თუმცა პირველი კვარტლის მაკროეკონომიკური მაჩვენებელი გამოვაქვეყნეს, ეს არის 1%, ბოლო ორი წლის განმავლობაში ბრაზილიას ესეთი კარგი კვარტალური ზრდა არ ქონია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ბრაზილიამ რაღაც გარკვეული ფინანსური კრიზისით გაიარა ეკონომიკური კრიზისი. შესაბამისად, ბრაზილიის ცენტრალურმა ბანკმა ეს თავისი მინიმალური საპროცენტო განაკვეთი 10.25%-ზე შეამცირეს, იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტი ხელი შეუწყონ ეკონომიკის განვითარებას, ინფლაცია 4%-ია, რაც ერთ-ერთი ყველაზე დაბალია, რაც ეს ბრაზილიის ეკონომიკას ახსოვს. ასე რომ ბრაზილიაში შეიძლება ითქვას გამოიყენოთ ამ ინგლისურ ტერმინს გარკვეული recovery, ეკონომიკური გამოჯანსაღება შეიძლება დაიწყოს თუ ისე პოლიტიკური პრობლემებმა არიჩინეს თავი. ასევე ვიტყვი მექსიკაზე, რომ მექსიკამ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი განაახლა 2.3-დან 2.5%-მდე გაზარდა წლიური, რაც კარგია და ზოგადად განვითარებად ეკონომიკაზე ესეც საინტერესო სტატისტიკა ვნახეთ, რომ წელს განვითარებად ეკონომიკების სახელმწიფოებმა დაახლოებით 100 მილიარდი დოლარის ვალი მოიზიდეს, გასულ წელს იგივე მაჩვენებელი იყო 80 მილიარდი, რაც ნიშნავს იმას, როგორც მაკროეკონომისტები საკმაოდ სწორად აღნიშნავენ, რომ ასე ვთქვათ, ინვესტორების დამოკიდებულება და მათი ინტერესი განვითარებად ეკონომიკების ფასიანი ქაღალდების მიმართ არის მზარდი და არის მოთხოვნადი, იმიტომ რომ ეს 100 მილიარდი დოლარის მოზიდული ვალი ისევ ეკონომიკას მოხმარდება და არის მაღალ პროცენტში, ვიდრე განვითარებული ეკონომიკების მოზიდული ვალი, ანუ ობლიგაციები, ასე რომ ეს ნიშნავს კიდევ ერთხელ იმას, რომ ინვესტორების საზოგადოება საკმაოდ ისე ვთქვათ ოპტიმისტურად უყურებს განვითარებად ეკონომიკებში ეკონომიკურ დებს. მოგამელიქიძე, გალტენდაგარდის სათაო ოფისიდან ტრადიციულად სუპერ საინტერესო მიმოხილვით და ანალიზით ჩვენ ძალიან ბევრ ფორმატზე ვფიქრობთ გალტენდაგარდთან ერთად დარწმუნებული ვარ ეს ფორმატები მხოლოდ დაიხოცება მომავალში. მადლობა მათ დღევანდელი მიმოხილვებისთვის ევა ბოჭორიშვილს და გიორგი მელიქიძეს საიმისოთ, რომ საქართველოს მიმდინარე და ასევე მსოფლიოს მიმდინარე მაკროეკონომიკური და სხვა პარამეტრები მიმოვიხილეთ ერთად. მე მგონი შემდეგი სტუმრის კიდევ ერთი ტრადიცია გავაკეთებთ. ვილაპარაკეთ ძალიან დილის 8 საათზე მაია სიდამონიძეზე. ეხლა ჯერი ჩემზეა ანა აბიაშვილი. არ დავთვე. საქმიანი ეთერის ტურიზმის რუბრიკიდან მაია სიდამონიძესთან ერთად გავაგრძელებთ კულინარიით დაინტერესებული ადამიანებისთვის სამოყვარულო მასტერკლასებს და პროფესიონალურ ტრენინგებს ახალი კულინარიული სკოლა კულინარიუმი შესთავაზებს. პროექტის ძირითადი მიზანი კი ქართული კულინარიის პოპულარიზაცია, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო დონეზე, როგორია კულინარიული სკოლის კონცეფცია და რა იგეგმება ტურისტებისათვის. ამაზე სასაუბროთ ყოველკვირეული რუბრიკის ავტორი და თანაწამოყვანი პროთელო ჯორჯიას მმართველი პარტნიორი მაია სიდამონიძეს გვერდება და მარიამ ადამია იქნება კიდევ მისი დამხმარე ამ რუბრიკისას. აი როგორ შედგება ეს ტანდემი, ამას უკვე თავად მაია გეტყვის, მე დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის ანა და გიორგი, დიდი მადლობა. ტრადიციულად გიერთები ტურიზმის რუბრიკით და დღევანდელი თემა არის ძალიან საინტერესო კულინარიული ტანდემი. მარიამი უკვე ამ წუთას იმყოფება კულინარიულ სკოლაში, კულინარიუმში, საიდანაც ჩაგვერთვება და რეალურად გვეტყვის თუ რა რეცეპტს გვთავაზობს დღევანდელ დღეს და შემდგომში უკვე კომპანია გასტრონავტთან ერთად ჩვენ დეტალურად გავივლით თუ რას თავაზობს კულინარიულ, ასე ვთქვათ, სკოლა დღესდღეობით მომხმარებელს. მარიამ, თუ ასე ვთქვათ, გესმის შვენი? კი, მაია, დილა მშვიდობისა. ჩვენ ახლა გიერთებით კულინარიული სკოლა კულინარიუმიდან, თუმცა სანამ უშუალოდ აქ პროცესებს გაგაცნობთ, მინდა ორი სიტყვით გითხრათ, რომ ქართული კულინარიული კულტურა მრავალ საუკუნეს ითვლის, თუმცა მიუხედავად ამისა, მსოფლიოს მასშტაბით ის მაინც საკმარისად განვითარებული არ არის. სწორედ ამიტომ კულინარიულმა სკოლა კულინარიუმმა ახალი მიმართულებით დაიწყო მოღვაწეობა, რომლის მენეჯმენტიც მისმა დამფუძნებელმა თეკუნა გაჩეჩილაძემ სააგენტო გასტრონავტს გადასცა და უკვე მაისიდან ნებისმიერ მსურველს დაინტერესებულ პირშიც უნდა ქართული სამზარეულო
სამზარეულო შესწავლა შეუძლია გაიაროს სამოყვარულო მასტერკლასები აქ სპეციალურად არის შემოკრებილი ძალიან ბევრი პროფესიონალი ადამიანი მზარეულები და გაერთიანებული ერთი მიზნის ქვეშ ეს მიზანი კი ქართული სამზარეულოს პოპულარიზაცია და განვითარება არის როგორც ქართულ ასევე საერთაშორისო ბაზარზე მე მინდა საქმიანი დილის მაყურებელს გავაცნო ერთ-ერთი შევმზარეული ასე ვთქვათ რომელიც საქმიანი დილის მაყურებლისთვის ახლა პირდაპირ ეთერში საუზმეს ამზადებს დილა მშვიდობისა ვახო დევდარიანი არის ეს ადამიანი ვახო რომ გავაცნობთ მაყურებელს რას ვამზადებს და დღეს დილით ვამზადებ ფრანგულ ომლეტს ბეკონთან ერთად რა თქმა უნდა დილა განწყობა უფრო პოზიტიური უნდა იყოს ბეკონთან ერთად კარაქთან რა თქმა უნდა და კვერცხი ძალიან მარტივი მოსამზადებელია თავარია უფრო განწყობა და თან დილას უხდება ომლეტი კი ძალიან უხდება ვახო ორი სიტყვით რომ მითხრა უშუალოდ სწავლის სპეციფიკაზე როგორ ასწავლის სტუდენტებს რამდენად არიან დაინტერესებული ადამიანები დაინტერესება ძალიან დიდია სხვათა შორის თავარი აქ არის ის რომ ვასწავლით ინგრედიენტების ამოცნობას ბევრ საინტერესო რეცეპტებს სამზარეულოს საიდუმლოებებს და რა თქმა უნდა ეს განწყობა რომ კარგი გემრიელი საჭმელი მოამზადო და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მე გაუზიარო შენს მეგობრებს ოჯახს და თუნდაც უბრალოდ სამსახურში. ვახო ჩვენ ხო ვართ ტურიზმის რუბრიკაში ასე ვთქვათ. მაინტერესებს ტურისტული თვალსაზრისითაც რამდენად არიან უცხოელები დაინტერესებული ქართული სამზარეულოში. შოთაშორის უმეტესი ჩვენი სტუდენტები დაახლოებით 60% მაინც უცხოელები არიან, ტურისტები არიან ამერიკიდან, ევროპიდან, რუსები და უკრაინელები. აინტერესებს რა თქმა უნდა ქართული სამზარეულო, მისი ტრადიცია, გემოების შეხამება, პროდუქტის ამოცნობა და უბრალოდ კარგი გამოცდილება რომ მიიღო. უფრო ძირითადად რომელ კერძებზე აკეთებთ აქცენტს, ან რომელი აინტერესებთ ყველაზე მეტად, რომელი კერძის მომზადება? პოპულარული კერძი რომელი არის? რა თქმა უნდა, ხინკალი, ბადრიჯანი, ნიგოსში, ფხალეული, რა თქმა უნდა, ძალიან აინტერესებთ ასევე ბაჟეს მომზადება. აქ უფრო საინტერესო ის არის, რომ ქართული ინგრედიენტები იცოდნენ, მეთოდს ვასწავლის ძალიან საინტერესოს და უკვე ნებისმიერი ქვეყნიდან უკვე ქვეყანაში უკვე შეუძლიათ მოამზადონ ქართული კერძები. და ტურისტები რამდენად ითვისებენ აი მაგალითად ხინკლის ან ბაშაცივის მომზადებას, რამდენად უჭირთ? ჩვენი შეფები ლაპარაკობენ ქართულად, რუსულად, ინგლისურად, ამიტომ გადმოცემის უნარი ძალიან მარტივია, აინტერესებს ბევრ კითხვას სვავენ, რა თქმა უნდა, და ეს უბრალოდ განწყობა, სულთაი ჩვენი ქართული სტუმართმასპინძლური განწყობა ძალიან იგრძნობა ჩვენ ლექციას. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად იმყოფებოდა სკოლა კულინარიუმის ერთ-ერთი მზარეული ვახო დევდარიანი. ჩვენ უკვე შემდეგ გამოშვებას შემოგთავაზებთ გამზადებულ კერძს საქმიანი დილის მაყურებლისთვის. აქ უკვე ისეთი სუნი ტრიალებს დარწმუნებული ვარ ჩვენი ოპერატორის და გადამღები ჯგუფიც ერთი სულით ელოდება დასრულება. მაიკო მადლობა ჩვენ მე მგონი საეთეროდან პირდაპირ თქვენთან მოვალთ საზაუზმოთ ცოტა ხანში. მანამდე მე და ლევან ქოქიაშვილი უკვე კომპანია გასტრონავტის დამფუძნებელი და მმართველი უკვე დეტალურად განვიხილავთ და ვისაუბრებთ კულინარიულ აკადემიაზე და სკოლაზე. ლევან, უფრო დეტალურად რო გავშალოთ, რა არის მიზანი მთავარი ამ კულინარიული სკოლის? ეს არის სამხმარებლო სამოყვარულო მასტერკლასები თუ მომავალში იგეგმება პროფესიული განათლებაც? გამარჯობა მაია, დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. ძალიან გვერდში უდგახართ ქართულ გასტრონომიას, ამისთვის ძალიან მადლობა ყველა წარმომადგენელს, ვინც კი არიან აქ. ესე იგი, ჩვენი ყველაფერი თეკუნასთან ერთად ძალიან უბრალოდ დაიწყო, ჩვენ მეგობრები ვართ პირველ რიგში და როდესაც ჩვენი წარმატებული პროექტებით თეკუნასთან ჩვენც, ასე ვთქვათ, სხვა შებზარეულების თეკუნასთან ერთად გადავწყვეტეთ შეგვექმნა რაღაცა თავისუფალი სივრცე, სადაც შევძლებდით ყველა შებზარეულის შემოკრებას, ყველა გულშემატკივარის შემოკრებას, სადაც გასტრონომია აინტერესებს, კულინარია აინტერესებს და ადარდებს ზოგადად საქართველოში კულინარის განვითარება, ასე ვთქვათ. ჩვენი მიზანი არის შევძლოთ, რომ როგორც სამოყვარულო დონეზე, ასე ვთქვათ, ასევე პროფესიონალურ დონეზე ორი მიმართულებით განვავითაროთ მიმართულებები. იქნა გამომდინარე, რომ რესურსი დიდი გვაქვს, ჩვენს გვერდზე არიან ყველა წარმატებული შებზარეული, 9 შებზარეული არის ამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი წამოწყება თუნდაც ასეთი ცნობილი და კარგი და პროფესიონალი შეფების გაერთიანება, როგორიც არის თეკუნა გაჩეჩილაძე, ვახო და კიდევ რამოდენიმეს ვიცნობ, რომლებიც პირადად ატარებენ მასტერკლასებს. კი, პრინციპში. მერიკურა, ქეთი ბაქრაძე, გურამ ბაღდოშვილი, გიორგი სარაჯიშვილი, ლევან კობიაშვილი, გიორგი ოსავა, ანუ ძალიან საინტერესო ადამიანები თავად შემოკრებილი, რომლებიც სადაც ადარდებთ ეს
ქართული კულინარია. ანუ ორი მიმართულებაში გულისხმება ის, რომ სამოყვარულო მიმართულებით გვექნება მსოფლიოს სამზარეულო და ქართული სამზარეულო. ჩვენ გვინდა ძალიან ბევრი ტურისტი, ხო, რომელიც საქართველოში ჩამოდის, არ აქვს სწორი ინფორმაცია, თუ გინდაც ავიღოთ ისევ დაუბრუნდები კალთს, დამბალ ხაჭოს, ესეთ პროდუქტებს, რომელიც ალბათ ის ავთენტურობა არის მთავარი, რისთვისაც ჩამოდის ტურისტი, ანუ ქვეყანაში. და ეს არ აქვს, აი მაგალითად ესე ვთქვათ, ყვითელი შაფრანს რო ეძახიან, ანუ სოფლიოში ჩვენთან იმერული, ასე ვთქვათ, ეს სუნელი არის და ასე შემდეგ. არ გვაქვს სწორი ინტერპრეტაცია. მეორე მიმართულება, ხო, ძალიან მაგარი მეგობრები არიან ჩვენი კულინარიის აკადემია და მათ ახალგაზრდებს გვინდა ყველას მოუწოდო აქედან, რომ ჩვენ ვართ მზად ნებისმიერთან სათანამშრომლოდ და ეს ერთი გუნდი უნდა იყოს ამ საქართველოში ერთად შეკრული, რომ გავწიოთ ეს პროფესიონალური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ახალგაზრდა ანუ მზარეულისთვის, რომ ნახონ წარმატებული პროფესიონალების კლასი, როგორ მუშაობენ. გამოწვევაც არის დღეს კულინარიული სექტორი არა მარტო ჩამოსული ტურისტებისთვის, მე ვფიქრობ, არამედ ქართველი მომხმარებლისთვისაც ძალიან იშვიათია, როცა არსებობს ისეთი ობიექტები, რომლებიც მუდმივად და სტაბილურად ხარისხს სთავაზობს მომხმარებელს, როგორც სერვისის, ასევე კულინარიული კერძების კუთხით. ალბათ ეს გაერთიანება, გარდა იმისა, რომ პოპულარიზაცია იქნება, ასევე ხელს შეუწყობს ერთი ამ პროფესიის პოპულარიზაციას და მეორე მხრივ ხარისხის ამაღლებას ამ მიმართულებით. როგორ ფიქრობთ, თქვენ რა შეიტანთ პირადად ამაში? აუცილებლად მართალი ხარ, ანუ ვფიქრობთ, რომ თავისთავად მინიმუმ როდესაც ერთი ადამიანი, ანუ ერთი მზარეული ნახულობს 5 მზარეულის სპეციფიკას მუშაობს, ხო, ეს იმდენად განსხვავებულია, თუ გინდაც ავიღოთ ფეხბურთელები, ხო, ანუ რაღაც სხვა ყველა სფერო ავიღოთ, იმდენად განსხვავებულია, უფრო მეტ რაღაცას ნახავს და უფრო მეტ რაღაცას აიღებს ამ ძალიან მაგარი პროფესიონალებისგან. აქედან გამომდინარე, ხო, ვფიქრობ, რომ სიმართლე გითხრა, მომხმარებელთან მიუხედავად იმისა, რომ 12 წელია ამ სფეროში ვარ და ეს სფერო მაქვს დაწყებული ძალიან დაბალი საფეხურიდან, მიმტანობიდან და უფრო დაბალი საფეხურიდან, ხო, ანუ მე ესეთი კონტაქტი ჯერ სტუმართან არ მქონია, ანუ აბსოლუტურად იხსნებიან ადამიანები, იწყებენ დასვენებას, ანუ ეს მობილური უკვე ხელები ჭუჭყიანი გაქვს და უნდა ვერ შეეხებიან, ხო. ინფორმაცია გქონდეს, თქვენ უკვე დაიწყეთ სამოყვარულო მასტერკლასები, იტალიური სამზარეულო, ებრაული, როგორც ვიცი, იაპონური ძალიან ბევრი მიმართულების სამზარეულო დავიწყეთ ამ ეტაპზე, ასევე დავიწყეთ ქართული სამზარეულო, 4 სხვადასხვა მიმართულების და საკმაოდ, ავიცი, ერთი თვეა რაც დავიწყეთ მუშაობა, რა გითხრათ. მე როგორც ვიცი, საკმაოდ გადაწყვეტილია და მე პირადად მომზადდები თქვენთან სტუმრად მოვიდეს, დარწმუნებული ვარ, სხვაებიც დაინტერესდებიან. გადავერთვებით კვლავ მარიამთან და ვახოსთან და ვნახოთ მათი მომზადებული მექსიკური ომლეტი. ჩვენ ისევ კულინარიული სკოლა კულინარიუმიდან გიერთდებით ჩემს მზარეულთან ერთად, რომელმაც საქმიანი დილის მაყურებლისთვის პირდაპირ ეთერში მოამზადე ფრანგული ომლეტი. ვახო, ორი სიტყვით რო გითხრა, ანუ რატომ არის ესეთი განსხვავებული და ანუ ისეთი არა, როგორც ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე ყოველდღიურად, განსხვავებული ომლეტი არის. როგორ გააკეთე და როგორ უხსნი შენ სტუდენტებს, ისე აგვიხსენი? უხსნით ინგრედიენტებს, ფრანგული ომლეტი ძალიან მარტივი მოსამზადებელია, გჭირდება ცოტა ცხიმი, ცოტა კარაქი, ზეთი კარაქი, კვერცხი ათქვეფილი, რა თქმა უნდა, ფრანგული არის, იმიტომ რომ ნაღები აქვს და ყველი აქვს ბევრი. ეს ყველაფერი ტაფაზე, ყველი რომ დაადნება, უკვე ძალიან გემრიელი გამოდის, აი ნახე როგორია დნება. შეგიძლია დაამატო ძალიან ბევრი სხვადასხვა ბოსტნეული, ბეკონით მიყვარს მე ძალიან, იმიტომ რომ დღეს ბეკონით მოვამზადე. და რა თქმა უნდა მეთოდს ვასწავლით. რამდენად ასწავლით უკვე ომლეტის გამზადებას, თუ ამით იწყებს სწავლებას? დღეს დილა, დღეს ომლეტიც უნდა დავიწყოთ, ომლეტსაც ვასწავლით და ბევრ სხვადასხვა კერძებს ვასწავლით, რომელიც საინტერესო არის, თავისი პროდუქტი, თავისი შეხამებით და რა თქმა უნდა გემოთი. მადლობა შენ ამისთვის. ვახო დევდარიანი იყო ჩვენთან ერთად, ჩვენ ვიმყოფებოდით კულინარიულ სკოლა კულინარიუმში. იმედია მოგეწონათ ჩვენი გაკეთებული კერძი და შეგიძლიათ მოხვიდეთ და ესტუმროთ თუ კი დაინტერესდებით. მარიამ ადამიანთან მაქვს შეკითხვა, აი შენ რომ ომლეტს ამზადებ, ის როგორია? აი თორე გასაგებია ახლა ვახო რასაც აკეთებ, მაგრამ აი ჩვენ რო გამომდის. ასეთი ლამაზი მე არ გამომდის. ლამაზი უნდა იყოს, ანუ და უფრო ვიდრე გემრიელი, ხო შენ ამას ამბობ? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა.
პარიზული. პრიორიტეტი გააჩნია. დავით ქართველიშვილი იგივე დოძიკა ზემოდან ყვირის პარიზული. მადლობა მაიას გიდამოდიდეს რომ მოახერხა ის რომ თავის სტუმართან ერთად იზრუნა ასე თქვა ჩვენს სრულიად გასტრონომიულ განწყობაზე. არ ვიცი შემდეგ 1 საათი აქ რა გამაჩერებს, მაგრამ როგორმე ეს უნდა შევძლოთ. მადლობა ესეთი არომატული, ესეთი გემოვნებიანი, მორიგი გემოვნებიანი ტურიზმის რუბრიკისთვის. მე მინდა ახლა უკვე დავაანონსო მოკლე პაუზა, ვიდრე მაია სიდამონიძეს დავამშვიდობებით, რომელიც ლევან ქოქიაშვილი უსტუმრობდა. ლევანს დიდი მადლობა სტუმრობისთვის, გასტრონომიკის დამფუძნებელი და მმართველი. ჩვენ სულ პაუზაზე გავალთ და ჩვენი სტუმრები უკვე ირევიან საქმიანი დილის კულისებში. ზაზა აბაშიძეს ემზადება თავისი საკმაოდ საინტერესო ჩართვისთვის წამყვანის წერტილიდან, ასე რომ დაგვალოდეთ სულ რამდენი წუთში თქვენთან ერთად ვართ. მოგესალმებით, ეროვნულ გამოცდებამდე სულ რამდენიმე დღეა დარჩენილი. აბიტურიენტებს სამზადისისთვის კიდევ უფრო მეტი მობილიზაცია სჭირდებათ და ნებულა ამისთვის რომ არაჩვეულებრივი დახმარეა საქმიანი დილის მაყურებელმა დიდი ხანია იცის. სამ მომავალი სტუდენტები უმაღლესი განათლებისკენ კიდევ ერთ ნაბიჯს გადადგავენ, ნებულამ სურვილებს საგამოცდო გარემოს შეგრძნების და საკუთარი შესაძლებლობის გამოცდის პრაქტიკულ შესაძლებლობას აძლევს. დღეს ჩვენი სტუმარია ნებულას აღმასრულებელი დირექტორი სანდრო დოლიძე. ჩვენ ვისაუბრებთ მის სტარტაპზე, follow-ups გავუკეთებთ მისი და გიორგი ჭილაიას და ასევე გიორგი ბურჭულაძის სტარტაპს ნებულას. მის კონცეფციას სწრაფად მიმოვიხილავთ და მერე უკვე გამოცდებზე გადავიდეთ, იმიტომ რომ მე თქვენს Facebook page-ს ვადევნებ თვალს და ხშირად ხდება ესეთ მიმზიდველი წინადადებები, როგორიც არის საიდუმლო ოინების სწავლება მოსწავლეებისთვის, ისეთი ოინების, რომელსაც სხვაგან ვერსად ვერ ისწავლიან და ამაზეც მინდა ვესაუბროთ. უცებ ნებულას კონცეფცია და მერე უკვე ოლიმპიადა და ივანო მოგესალმებით. და მადლობა მოწვევისთვის, მადლობა წარდგენისთვის. ნებულა ეს არის ონლაინ პლატფორმა, ეს არის პლატფორმა აბიტურიენტებისთვის, რომელიც მიზნად ისახავს, რომ ცხოვრება გაუმარტივოს აბიტურიენტს, მოკლედ რო ვთქვათ, აბიტურიენტს საკმაოდ რთული აქვს, რთული წელიწადი აქვს ხოლმე ეს აბიტურიენტობის წელი. ნებულა ყველანაირად ეხმარება მას, უმარტივებს სწავლის პროცესს. ჩვენ ახლა ანუ ნებულაზე არის 2 კურსი, ზოგადი უნარებისა და ქართული ენისა და ლიტერატურის, რომელიც საკუთარ თავში მოიცავს სასკოლო პროგრამას. მოკლედ ეს არის ყველაფერი, რაც არის საჭირო იმისთვის, რომ გამოცდები წარმატებულად ჩააბაროთ, რომ მიიღოთ უმაღლეს ქულა უმოკლეს გზაში, უდნავ დავამატებდი იმას, რომ ნებულა იყენებს თანამედროვე ტექნოლოგიებს, ანუ ჩვენ გვაქვს რაღაც ალგორითმი, რომელიც ითვლის და ადგენს იმას, თუ რაში არის ყველაზე სუსტი მომხმარებელი და შემდეგ ზუსტად იმ წერტილოვან დარტყმებს აყენებს ამ სისტემებს. პროგრამას თავაზობს სისტემხარები გაუძლიერებს. ინდივიდუალიზაცია ხდება ამ კუთხით, რაც ძალიან კარგია. თუმცა ნებულა ამ შემთხვევაში კურსები იქეთ იყოს, ჩვენ ახლა ეგეთი სიახლე გვაქვს, ნებულა სუპერნოვა, ანუ ნებულა ზეახალი ოლიმპიადა, რომელიც საკუთარ თავში ძალიან ბევრ ამას აერთიანებს. ეს არის ერთდროულად ოლიმპიადაც, ეს არის სემინარი, ეს არის ტრეინინგი, ეს არის რაღაც საგამოცდო გარემოსთან შეგუებისა და გამოცდილების მიღების ძალიან კარგი საშუალება. მოკლედ ვიტყვი სტრუქტურის შესახებ. ოლიმპიადა სუპერნოვა შედგება 2 ნაწილისგან. პირველი ეს არის საკუთრივ წერა ოლიმპიადა, რომელიც გრძელდება 45 წუთის განმავლობაში და გამოცდის ანალოგია არის ერთგვარი შემცირებული ვარიანტი 45 წუთი დრო ცხადია ცოტა არის სრული გამოცდის საწერად 20 კითხვისგან შედგება ხოლმე ჩვენი ტესტი უნიკალური ტესტები არის ისეთი როგორც ჯერ არ ნახულა ჩვენი ხო ამაზეც მინდა რომ ცოტა რაღაც თქვა თქვენ ციგნიც გამოუშვით თქვენი ტესტების სადაც არის უნიკალური ამოცანები არა შარშანდელი ამოცანები არამედ სპეციალურად შექმნილი ამოცანები რაც პრინციპში არის თქვენი კონკურენტული უპირატესობა სხვა მსგავს სერვისებთან მინდა ცოტა ამაზეც მითხრა კი აუცილებლად ამოცანები არის უნიკალური და ძალიან დიდი დრო იხარჯება ამ გამოცანების შექმნაზე მაგრამ ღირს ხოლმე იმიტომ რომ იმდენად კარგები გამოდის ხოლმე ანუ ეს ჩვენ კი გონია რომ კარგია რომ თქვათ მაგრამ ბავშვებს ძალიან მოწონთ ხოლმე ძალიან გვახარებს იძახიან ხოლმე მე 6 ამოცანა წაიკითხე რა მაგარი იყო და
ანუ ამოხსნის პროცესი იმდენად სასიამოვნო არის ხოლმე და შემდეგ ახსნის პროცესი რომ აი თურმე აი ასეთი სილამაზე დევს ამაში რომ ძალიან გვახარებს ხოლმე ბავშვამდე თუ მიგვაქვს ის რამდენად ლამაზი არის ამოცანის ამოხსნა აქ ნახევარი საქმე გაკეთებული არის ხოლმე ის ბავშვამდე გისწავლის ამას და დაიმახსოვრებს რაც თავარია ამოცანები არის უნიკალური და 45 წუთის შემდეგ ამას მოსდევს სემინარი ანუ ჩვენ სულ იმას ვიძახდით რომ არ არის თავარი სწორი პასუხი არ არის თავარი და ყველაზე რაც დიდი ღირებულება მიიღო პასუხი რაღაც 7/4 მთავარი იცოდე როგორ ხსნი, იმიტომ რომ ნებისმიერ ესეთი ამოცანა ამოხსნა. ეს არის ყოველთვის ჩვენი პრიორიტეტი, ამიტომ ამ 45 წუთიან წერას მოსდევს 1 საათიანი სემინარი, სადაც ბავშვებს უხსნით იმ ამოცანებს, რომელიც წერეს 5 წუთის წინ. და ანუ ყველა მიცის იქ შეუძლია დაეთვალონ რამდენი ქულა აიღეს და იციან რატომ აიღეს ეს ქულები, ეგ არის მთავარი. ეს ოლიმპიადა არის უფასო, თან იმის თქმა მინდა რომ ეს არის საშუალება რომ წინა საგამოცდოდ გამოცადონ საკუთარი თავი, გაიგონ რამდენად მზად არიან იმისთვის რომ გავიდნენ ეროვნულ გამოცდებზე და რომ გავლენ რა ქულას უნდა ელოდონ დაახლოებით და თუ კი რამეში იპოვეს სისუსტე საკუთარი აქილევს ქუსლით აღმოაჩინეს. მეკითხა, რა ხდება იმათთვის, ვინც მიხვდება რომ აი უკეთესი პერფორმანსის დადება შეუძლია გამოცდაზე, მე რა პროცესი გადის ნებულაში, რამხელა დროზეა ოპტიმიზირებული თქვენი კურსი? კურსი არის ხოლმე ოპტიმიზირებული იმ დროზე, რადგან არის დარჩენილი. ეგრე არის აწყობილი. ნუ ცხადია რაღაც 1 საათს არ გულისხმობდა ამდენად კრიტიკულ და მინიმალურ დროს, მაგრამ ერთი თვე რომ არის ახლა დარჩენილი, სანამ დაიწყება ერთიანი ეროვნული გამოცდები, კურსი მიხედავს თავის საქმეს ისე იზამს. ამიტომ დაიწყეთ ახლა ოინების სწავლა. კი ბატონო. თეორიული მასალა რაღაცნაირად მოლეული არის, არავინ არ არის ახლა ალბათ აბიტურიენტი, რომელიც სწავლობს რა არის ანალოგია და აი მიმართება და ზოგადი კერძო. ეს კიდევ ერთი მხარე არის ოინები გიორგი ჭილაიას ლექცია იყო ცოტა ხნის წინ ფაბრიკაში მაგის ვიდეო ჩანაწერს დავდებთ ძალიან დიდი ალბათობით თუმცა გეტყვით რომ ანუ ამ 2 წლიანმა გამოცდილებამ გვანახა რომ არის სწავლების რაღაც მეთოდები რომელსაც უგულებელ ყოფენ ხოლმე იმიტომ რომ თითქოს არ არის ცხადი მათი ვარგისიანობა თითქოს არ არის ცხადი რა შეიძლება გამოგვადგეს არადა აღმოაჩინეთ საკუთარ მაგალითს ანუ ჩვენ წერთ ხოლმე ამ ამოცანებს, აი გიორგი ჭილაია მაგალითად წერდა ხოლმე ამ ამოცანებს და ზოგად უნარებით ეს აკეთებდა, რომ შეემოწმებინა რამდენად მუშაობდა ეს ყველაფერი, რამდენად უკეთესი შედეგი ექნებოდა და საოცრად გაუმჯობესა შედეგი, წინაზეც კარგად წერდა, მაგრამ ახლა თითქმის უნაკლოდ წერს და ამის მიზეზი არის ის რაღაცნაირი ხრიკები, ის ოინები, რომელზეც მან ილაპარაკა თავის ლექციაზე, ეს არის კონცენტრაციის უნარი, რაც თავარია. გამოცდა არ არის მხოლოდ ცოდნის გამოცდა, ერთიანი ეროვნული გამოცდა, ეს არის ფოკუსი, შენი მარათონი არის ერთგვარი გაგებით, შენ არ შეიძლება იცოდე ყველაფერი, მაგრამ ვერ დაწერო. ან დრო არ გეყოს, ან ძალა არ გეყოს, ან გამძლეობა არ გეყოს, ასე შემდეგ. ამას ჭირდება ვარჯიში და რატომღაც არ აქცევენ ხოლმე ყურადღებას, მაშინ როცა ეს ოინები და ხრიკები მიმართული იქეთკენ, რომ ფოკუსი და ნებისყოფა გაავითაროს. ანუ ვინც ოლიმპიადაზე იყო რაღაც საიდუმლოები გაიგო. კი, შეიძლება ეგრეთ ითქვას. თუმცა უფრო დემოკრატები ხართ, როგორც ჩანს ვიდეოთი გავრცელებასაც ვაპირებთ. აქ უცებ მინდა ნებულას ამბავიც მოვიკითხო, გარდა ოლიმპიადისა 2 წუთი გვჩება. რამდენი მოსწავლე პოტენციური მოსწავლე არის უკვე თქვენთან, პოტენციური უმაღლესის მოსწავლე. მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ ასე სოციალური პროგრამაც, სადაც ადამიანებს, რომელსაც არ აქვთ საშუალება, რომ თუნდაც ის მცირედი ინვესტიცია გააკეთონ საკუთარ თავში, თქვენ აკეთებთ მათთვის ინვესტიციას თქვენ თვითონვე. მაინტერესებს რამდენად გაიზარდა თქვენი user ბაზა, 40,000 სტუდენტი ყავს ყოველ წელს, რამდენს ფარავთ და ასე შემდეგ. ეს მონაცემები რომ აპდეიტი გავაკეთოთ ბოლოს სტუმრობით. კი ბატონო, სიამოვნებით, სოციალურ პროგრამაზე ძალიან მიხარია რომ ახსენეთ და რამც უფრო მეტ ადამიანს გავაგებინებთ, უკეთესი იქნება ალბათ. არის სრულიად უფასო ნებულას კურსები. ჩვენ ზრუნავთ იმაზე, რომ განათლება იყოს ხელმისაწვდომი და ვთვლით, რომ განათლება არის ის ერთადერთი რაღაცა, ყოველ შემთხვევაში ის კრიტიკული რაღაცა, რომელიც აბსოლუტურად აუცილებელია, რომ თანაბარ პირობებში ჩააყენო ყველა ადამიანი საერთოდ. ამიტომ სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის, იძულებით გადაადგილებული პირებისთვის, მრავალშვილიანი ოჯახის წევრი აბიტურიენტებისთვის არის სრულიად უფასო ყველა ნებულას პროდუქტი და ყველა ნებულას ყველა კურსი, ეს თალკე, ეს ამბავი და ანუ დღემდე გრძელდება რეგისტრაცია, ერთი თვე არის დარჩენილი და ეს აქტიური პერიოდი არის. მე უწოდებდი რომ ყველა ვისაც ვინც ახლა იგებს არ დაიზაროს, ასე თქვა, არ ჩათვალოს, რომ ცოტა დრო არის დარჩენილი და არ ღირს, აუცილებლად დაეხმარება ნებულა და ჩვენც ყველანაირად შევეცდებით რომ მაქსიმალურად გავუმჯობესოთ შედეგი და
შეუწყოთ ხელი უმაღლეს სასწავლებელში სწავლის გაგრძელებაში. შეეხება რიცხვებს, ანუ 40000 აბიტურიენტი არის დაახლოებით საშუალო, თუმცა წელს ჩაიჭრა ძალიან ბევრი საატესტატო გამოცდილება, ეგეც აღნიშნის ღირსი არის. რეგისტრირებული მომხმარებელი ყავს ალბათ დაახლოებით 20000, სადღაც ეგრე არის ჯამურად რო დავთვალოთ, თუმცა მე ჩემს არ არის ცხადი ახლა, მე არ ვიცი ზუსტად წინა წელსა და წლევანდელ წელს შორის რა სხვაობა არის და რამდენი არის დამატი. რეგისტრირებული მომხმარებლები, ანუ ინტერესი არის ფაქტია, თუმცა შემდეგ არის ხოლმე პრობლემა ნდობის თითქოს არ არის ხოლმე ცხადი, რამდენად დიდი უპირატესობის მატარებელი არის ონლაინ პლატფორმა, როცა ხარნებულა და ბოლო კითხვა რითიც მინდა დავამთავრებო და ჩვენ დრო ამოიწურა. საშუალოდ რამდენი ქულით შეუძლია სტუდენტს გაიუმჯობესოს შედეგი მას შემდეგ, რაც მოგადგებათ თქვენ. მოგადგებათ რა ჩაწერს თქვენ დომეინს და უკვე თქვენთან ერთად. ნუ ცხადია ძალიან ბევრ რამეზე არის დამოკიდებული, უკვე რა ქულა ქონდა და მანამდე რამდენად ნიჭიერი აღმოჩნდა თუ რაღაცა მსგავს კოეფიციენტი შემოვიტანა, თუმცა საშუალოდ რო ანუ სტატისტიკა დათვლილი გვაქვს. ამიტომ საშუალოდ რო ვილაპარაკეთ, კი ბატონო, საშუალოდ რო ვილაპარაკოთ, სადღაც 15 ქულამდე დამატი არის ხოლმე რაღაც გარკვეულ პერიოდში. ეს ერთი თვე აქტიური მეცადინეობის იქნება საკმარისი იმისთვის, რომ ის რაღაც ქულები აკრიფოს, რომელსაც კარგავს და ამ ხალხ დამატი კონდეს ჩემი აზრით. უღრმესი მადლობა ჩვენ კიდევ ახლოს მიუყვებით ნებულას საქმიანობას. ერთ-ერთი პირველი სტუმარი იყო ჩემ რუბრიკაში გიორგი და ამიტომ განსაკუთრებული სენტიმენტები მაქვს თქვენი სტარტაპის მიმართ. რაღაც სტარტაპის მიმართ, თქვენი ბიზნესი. მადლობა და დროებით. მადლობა შოთას და მადლობა ნებულას საინტერესო ინფორმაციებისათვის. თემატურად გადასვლა ალბათ ცოტა უცნაური იქნება, მაგრამ შემდეგ თემაზე უნდა ვისაუბროთ სპორტზე. თან სპორტთან დაკავშირებით უნდა ვაღიარო, რომ არც თვად ინფორმირებული წყარო გახლავართ, ამიტომ საზააბაშიძე მოვიწვიეთ სტუდიაში. Forbes-ის რედაქციაში კი სპორტის საქმიანობასაც ფულით ითვლიან და სწორედ ამ ჭრილში გაგვაცნობს ზაზა სიახლეებს, თუმცა სანამ ზაზა გაგვაცნობს დღეს წეღან რეკლამის დროს ვამბობდი, რომ პირველად ნანოფ რომ არ შემიძლია სპორტზე კომპეტენტური რეპლიკები ვესროლო იუვენტუსის გულშემატკივარია. სალამი დილა მშვიდობით, მე მიხარია რომ შენ კომპეტენცია არ ყოფნის ამ რეპლიკების სასროლად, რაც შეეხება ჩვენ რუბრიკას 3 ივნის უელსის დედაქალაქ კარდიფში ჩემპიონთა ლიგის რიგით 63 ფინალი გაიმართა, სადაც მადრიდის რეალმა ტურინის იუვენტუსი დაამარცხა და მორიგი გამარჯვება იზეიმა ჩემ და სამწუხაროდ. გულშემატკივრებისა და სპეციალისტების აქცენტები ძირითადად საფეხბურთო ასპექტების მიმოხილვასა და პროგნოზების გაკეთებას დაეთმო. ჩემპიონთა ლიგის საკმაოდ მაღალი ფინანსური და ეკონომიკური ნაწილი კი ყურადღების მიღმა დარჩა. მიმდინარე წელს ჩემპიონთა ლიგის და ევროპის ლიგის ორგანიზება UEFA-ს 282 მილიონი ევრო დაუჯდა, აღნიშნული თანხა მთლიანი ბიუჯეტის მხოლოდ 12% შეადგენს. თანხის დიდი ნაწილი 1.3 მილიონი ევრო ჩემპიონთა ლიგის საპრიზო ფონდში აკუმულირდა. გასულ წელს ეს მაჩვენებელი 1.2 მილიონი იყო, შესაბამისად სახეზე დაახლოებით 10%-იანი ზრდა გვაქვს. მონაწილე გუნდებზე ფულის გადანაწილება შემდეგი ორი კრიტერიუმით მოხდა. პირველი ფიქსირებული ფონდია, რომლის მთლიანი ბიუჯეტით 761 მილიონ ევროს შეადგენს. ამ პორციიდან ფულადი კომპენსაციის მიღება გუნდის ასპარეზობაზეა დამოკიდებული. ხოლო მონაწილეობისათვის 32-ვე გუნდმა 12.7 მილიონი ევრო მიიღო. ჯგუფურ ეტაპზე გამარჯვება დამატებით 1.5 მილიონი ევრო ღირდა, ფრეკი 500.000 ევრო დაფასდა. მერვედ ფინალში მონაწილე გუნდებმა 6 მილიონი ევრო მიიღეს, ხოლო მეოთხედ ფინალში გასვლით დამატებით 6.5 მილიონი ევრო გამოიმუშავეს. ნახევარფინალში თანხა კვლავ გაიზარდა და 7.5 მილიონი ევრო გახდა. თანხა მნიშვნელოვნად იმატა საბოლოო ეტაპზე მონაწილე ორი გუნდისთვის. ფინალში დამარცხებისთვის იუვენტუსმა 11 მილიონი ევრო მიიღო, ხოლო მადრიდის რეალის გამარჯვება 15 მილიონ ევროდ შეფასდა. ჩემპიონთა ლიგის მონაწილე გუნდების ფულის შოვნის მეორე წყაროს ტელეტრანსლაცია წარმოადგენს, რომელიც წელს ჯამურად 5.7 მილიონი ევრო შეადგინა. თანხის მიღება ჩატარებულ მატჩებთან ერთად მოასპარეზზე კლუბების ქვეყანაზეა დამოკიდებული. დიდი ოთხეულის ესპანეთი, იტალია, ინგლისისა და გერმანიის საფეხბურთო კლუბები ტრადიციულად ამ ნაწილში ყველაზე მეტ ფულს გამოიმუშავებენ. წლევანდელის გავსად გასული წლის ტრიუმფატორმა მადრიდის რეალმა მხოლოდ ტელეტრანსლაციებიდან 40 მილიონი ევრო გამოიმუშავა, რასაც ფიქსირებული ფონდიდან დამატებული შემოსავალი 53 მილიონი ევრო დაემატა და მოგებამ ჯამურად 94 მილიონი ევრო შეადგინა. ჩვენი უხეში გათვლებით წელს ეს თანხა დაახლოებით 100 მილიონი ევრო იქნება.
რეკორდული იყო ასევე ტურნირზე მოასპარეზე ფეხბურთელთა საერთო ღირებულება, რომელმაც 8 მილიარდი ევრო შეადგინა. ამ თვალსაზრისით პირველ ადგილზე გამარჯვებული მადრიდის რეალია, რომლის მოთამაშეების საერთო ღირებულება 764 მილიონ ევროს აჭარბებდა. ჩემპიონთა ლიგის ყველაზე ზურაბღირებული ფეხბურთელი კი კვლავ ბარსელონას არგენტინელი ლიდერი ლეო მესი გახდა. ექსპერტების მოსაზრებით მისი საბაზრო ფასი ახლა 120 მილიონი ევროა. ამ რიცხვების მასშტაბურობის დასანახად ერთ მარტო შედარებას გავაკეთებ. 2017 წელს ჩემპიონთა ლიგის ერთ-ერთი ყველაზე უცნობი და მცირე ღირებულების მოთამაშე პორტოში მოასპარეზე რუბენ ნევესი იყო, რომლის ფასიც 10 მილიონ ევროს შეადგენდა. აღნიშნული თანხა საქართველოს ყველაზე ზურაბღირებული კლუბის თბილისის დინამოს 25 ფეხბურთელის საერთო ღირებულებაზე ორჯერ მეტია. შეფასება და დასვენები თქვენთვის მოგვინდია. ორჯერ ერთი ფეხბურთელი აღემატება საქართველოს ყველაზე ზურაბღირებული კლუბის 25 ფეხბურთელს ორჯერ. ეხლა მიხარია რომ ფეხბურთში ვერ უკავია საქართველოს. ყოველ შემთხვევაში ბოლო ნაწილს საზას ჩათვლის თუ იმას იზავ გაატარებ ფაქტობრივად დაგილაგდება საქართველოს ფეხბურთის ეკონომიკა თვალწინ. პრინციპში ერთი ქართული გუნდი რო ჩემპიონთა ლიგაზე მოხვდეს და ვერც ერთი თამაში ვერ მოიგოს, იმ ფულით დაახლოებით 8 წელი შეუძლია იცხოვროს. დაახლოებით. და რამდენი უნდა დაიხარჯოს? 12 მილიონი იყო მარტო მონაწილეობაზე. და რამდენი უნდა დაიხარჯოს იმისთვის, რომ იქამდე მიაღწიოს და მოხვდეს ჩემპიონატზე? ერთი მაგდენი მინიმუმ. ძალიან ჩაგადელი წრეა. გუნდი ყავს თუიც დაახლოებით. ეხლა შემცირდა და ეს 10 გუნდამდე არის ჩამოსული როგორც მოსული. ანუ ეს პირველ კი უმაღლეს ლიგაში. ხო, ну 10 გუნდი არ არის და ამბავე, მაგრამ გადავიდეთ დღის რიცხვზე, შოთა შენჯერია ეხლა უკვე. ხო, მე სხვანაირი დღის რიცხვი აქვს. ნაწილობრივ ვიღაცების ესეც სპორტულია. მაგრამ ну ესეთი სტანდარტულად თუ შევხედოთ არ არის. დღის რიცხვი არის 3.45.300, სადაც ძალიან გამოგადგება ფანგვის დეტექტორისთვის. გუშინ მოხდა არც თუ უფრო სწორად აღარც თუ ისე ღირსშესანიშნავი ფაქტი, კიდევ ერთხელ ქონების საეჭვო გასხვისება ეკლესიაზე, ამჯერად ამ ქონების ფასი 3.45.300 ლარია. უფრო დაწვრილებით თუ გაინტერესებთ, გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობამ სოფელ ბაკურციხეში მდებარე კულტურის ცენტრი ეკლესიას გადასცა, სხვებთან ერთად სამეწარმეო სახლის გახსნის მიზნით. პირდაპირ განკარგვის წესით სხვა შორის აქაც არანაირი ტენდერი არ ყოფილა. საკითხს გუშინ უყარეს კენჭი გურჯაანის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე, მანამდე ცენტრის რეაბილიტაცია საქართველოს მთავრობისა და მსოფლიო ბანკის თანადაფინანსებით მოხდა და მასზე 2 მილიონი ლარი და ცოტა უფრო მეტი დაიხარჯა და მოკლედ სანამ 3 მილიონზე მეტად შეფასებული ქონება გადაეცა საპატრიარქოს იცე რომ მუნიციპალიტეტი არ იღებს არანაირ პასუხისმგებლობას, თუნდაც წილობრივ მენეჯმენტ შესვლაზე, საქმიანობის გაკონტროლებაზე ან კულტურული ცენტრის გამართულად ფუნქციონირებაზე, თუნდაც იმაზე, რომ იქ კულტურული ტაბურეტების საამქრო არ იქნება, ანუ არაფერზე პასუხისმგებლობას არ იღებს. მოკლედ ის, რაზეც ხალხის ფული დაიხარჯა, კიდევ ერთხელ მიითვისა ეკლესია ისე, რომ ხალხის მიმართ ანგარიშვალდებულების არანაირი მექანიზმი არ არსებობს. ეს კახეთში იშვიათი შემთხვევა არ არის 2011 წლიდან 16-ის ჩათვლით კახეთის მუნიციპალიტეტში სახელმწიფო ქონების მართვის ეროვნულმა სააგენტომ ეკლესიას გადასცა 11 მიწის ნაკვეთი, რომლის საერთო ფართობი არის 18.5 ჰექტარი. მასზე არსებული შენობა ნაგებობების საერთო მოცულობა საერთო ფართობით არის 3406 კვადრატული მეტრი. ანუ მარტო კახეთში ეკლესიის მიწების ფართობი ვატიკანის თითქმის ნახევარს უპოვდება მარტო კახეთში. რაც შეეხება მთელ საქართველოს, ადრეც გვითქვამს, რომ საქართველოს საპატრიარქო საკუთრებაში ფლობს საქართველოს თითქმის 17 მილიონ კვადრატულ მეტრზე მეტს, ანუ საპატრიარქოს არსებული უძრავი ქონება ქალაქ მცხეთაზე 6-ჯერ უფრო დიდია, ხოლო თუ ისევ ვატიკანს შევადარებ 38-ჯერ დიდი გამოვა. ვიღაცა იტყვის, რომ კი, მაგრამ რა მოხდა კულტურული ცენტრი გადასცეს. ძვირფასება სამეწარმეო სახლი უკვე კულტურის სფერო აღარ არის. მოვიყვან მაგალითად ერთ უკვე განხილულ кейს, რომელიც ამავე ეთერში
განვიხილავს სანამ სკანდალები მოხდებოდა. სახელმწიფო 2008 წელს საპატრიარქოს გადაცა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ქარვასლა, რომელიც ყოფილი ლესელიძის ქუჩაზე 1894 წელს აშენდა. საპატრიარქომ დააფუძნა შპს სახელად მნე, შპს მნემ კი შპს ქარავენ თბილისთან გააფორმა იჯარის ხელშეკრულება შენობის 15 წლის ვადით გადაცემაზე. მშენებლობის ნებართვის მიღებიდან 1 წლის შემდეგ ქარავენ თბილისი საპატრიარქოს თვეში 29500 ამერიკულ დოლარს გადაუხდის უფასოდ და ერთი შეხედვით რელიგიასთან არაფერ შუაში მყოფი უძრავი ქონებით ასეთი ურმაგი სარგებლობის უამრავი შემთხვევის ცნობა არსებობს, როცა რაღაც ვაჩუქებ და ის იქცევა რაღაც გასაქირავებელ უძრავ ქონებად. ამასთან ერთად ანგარიში გასაწევია, რომ სახელმწიფო თავის 30 მილიონზე დიდი ფულადი საჩუქრებით ყოველწლიურად, რომ აღარაფერი ვთქვათ სარეზერვო ფონდიდან განსაკუთრებით არჩევნების წინ მომრავლებულ ძღვენებზე და უძრავ-მოძრავ ქონებაზე, აი ეს გულუხვი სახელმწიფო არ ახდენს ეკლესიისთვის გადაცემული უძრავი ქონების ღირებულების შეფასებას და შესაბამისად ვერასოდეს გავიგებთ რა კავშირშია გადაცემული ქონება საბჭოთა პერიოდში მიღებული ზიანის ანაზღაურებასთან. შესაბამისად ვერც იმას დავადგენთ, როდის ამოვლენ ჩვენი საბჭოეთის სამართალმემკვიდრე ჩინოვნიკები საპატრიარქოს ვალიდან. განსაკუთრებით კი ეს ურჯაანელებს ეხება უკაცრავად. ზარალი ასე არ ანაზღაურდება, აუცილებელია რომ ჩინოვნიკებმა სასულიერო პირების პოლიტიკური მოქრთამების მორიგი მცდელობის შემდეგ იმაზე დაკვირვებაც დაიწყონ, რაში იხარჯება გადაცემული ფული და მიწები, თორემ სრულად მიწიერი ფართობების გაქირავების ბიზნესის სუბსიდირება სახელმწიფოს მხრიდან არ ჩანს კარგად დამეთანხმებით, განსაკუთრებით მთელი ამ ციანიდის საქმეების შემდეგ. ავიდეთ სპონსორზე, მეთის ხელից გამოჩნდა. აი ესე შენ უთხარი რომ გაანახევრებეთ კიდე. ესე იყო საჭირო. კარგი, გავიდეთ მოკლე პაუზაზე. Srულად დეველოპმენტი ამ სპონსორსაც წარმოგვიდგენს. ჩვენ კიდევ ერთი რუბრიკა დაგვჭა თქვენთვის წასადგენად. რუბრიკა არ არის სტუმრიანობა, საკმაოდ საინტერესო. სტარტაპ საქართველოს ფარგლებში საკმაოდ საინტერესო პროექტი განხორციელდა ჯერ კიდევ გასული წლის ნოემბერში, რა ეტაპზეა, როგორ მიმდინარეობს მისი განვითარება, სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეპილოგურ ნაწილში.
გასული წლის ნოემბერში საპარტნიორო ფონდმა სტარტაპ საქართველოს პროექტი ავტომობილების ვერტიკალური პარკირების სისტემა დააფინანსა. 6 თვიანი მუშაობის შემდეგ პროექტის პრეზენტაცია დღეს გაიმართება, თუმცა ოფიციალურ პრეზენტაციამდე პროექტის გაცნობის შესაძლებლობა საქმიანი დილის გუნდს მიეცა. ვერტიკალური პარკირების შესახებ დეტალები ვნახოთ თათია ჩაფიჩაძის და გურამ ხუნდაძის სიუჟეტში. ნანად გიჭირთ მანქანის გაჩერება თბილისში არის საკმარისი ადგილები? არა, სად არის საკმარისი? ძალიან ძნელია. თუ ვერ ვაყენებ, იძულებული ვარ რამდენიმე წრე დავარტყა ხოლმე რომ ვიპოვო ადგილი და ხშირ შემთხვევაში ვერ ვპოვო. ავტომობილების პარკირება დედაქალაქში ერთ-ერთ პრობლემურ საკითხს წარმოადგენს. ციტი პარკის მიერ გამოყოფილი ადგილები თბილისში მოძრავი ავტომობილების რაოდენობას მნიშვნელოვნად ჩამორჩება. პრობლემის გადაჭრის მიზნით საპარტნიორო ფონდმა სტარტაპ საქართველოს პროექტი ავტომობილების პარკირება ვერტიკალურ სივრცეში გასული წლის ნოემბერში დააფინანსა. 6 თვიანი მუშაობის შემდეგ პროექტის პრეზენტაციამდე ერთი დღით ადრე საქმიანი დილის გუნდს საშუალება ჰქონდა ვერტიკალური პარკირების პირველ კონსტრუქციას გავცნობოდით. პარკირების ელევატორული სისტემა ლითონის კონსტრუქციას წარმოადგენს, რომელიც მომხმარებელს ერთის ადგილზე 4, 6, 8 ან 10 ავტომობილის პარკირების შესაძლებლობას აძლევს. ჩვენ თავაზობთ როგორც ქალაქის მერიას, ასევე სახელმწიფო უწყებებს, ასევე კერძო დაწესებულებებს, რომ გამოიყენონ ვერტიკალური პარკირების სისტემები. ეს არის პორტატული მოწყობილობა, იგი ადვილად იშლება, ადვილად იწყობა და შეგვიძლია ნებისმიერ ადგილზე ავაწყოთ. ერთი ავტომობილის განთავსების ადგილზე ჩვენ შანსი გვაქვს განვათავსოთ 4, 6, 8 და 10 ავტომობილი. ანუ 10 ჯერ განვტვირთოთ ის სავალი გზა ავტომობილებისგან, რომელიც მათ უკავიათ. კონსტრუქცია სტარტაპ საქართველოს კონკურსში გამარჯვებულმა შეპესე რევერსმა საქართველოს ვაგონმშენებელი კომპანიის მხარდაჭერით ააგო. პროექტის ჯამური ღირებულება 100,000 ლარია, რომელშიც სტარტაპ საქართველოს ინვესტიცია 90,000 ლარს შეადგენს. პროექტის ავტორები აცხადებენ, რომ სერიული წარმოების დაწყების შემთხვევაში ვერტიკალურ პარკირებაზე განთავსებული თითო ავტომობილის პლატფორმის ღირებულება $4,000 იქნება. კონსტრუქციის შექმნას კი საშუალოდ 1 კვირა დასჭირდება. შედარებისთვის მე გეტყვით, რომ სამშენებლო კომპანიები ერთ მაცხოვრებლისთვის ავტომობილის პარკირების ერთ ადგილს ყიდიან $8,000-დან $12,000-მდე, გააჩნია ეს შენობა სად არის. ისე გამოდის, რომ ჩვენი სისტემა გაცილებით უფრო იაფია, უფრო მარტივია, უფრო ეკონომიურია. აი მძღოლი მოვიდა კარადასთან, ახილაკები არის, გამოიძახებს, აი სადაც არის თქვენი ავტომობილი, თქვათ აი 7. ანუ შესაბამის ღილაკს დავაჭერთ და დააწევით ღილაკს და გამოიძახეთ და დაიძურა. როგორც პროექტის ავტორებმა აგუხსნეს, კონსტრუქცია ზედმეტი დახმარების გარეშე საკმაოდ მარტივი მოსახმარებელია. სხვა უცხოური ანალოგებისგან განსხვავებით კი ქართული პატენტი გაცილებით მცირე მასშტაბიანია. დადებითი ამ ჩვენი ავტოფარეხის არის ჰაეროვანი, გამჭოლია, გამჭირველია კორპუსებს შორისაც რომ დაიდგას, იცით? აი სივრცეს არ ხერგავს. აი ანალოგებთან და პროტოტიპებთან შედარებით უფრო უსაფრთხოა იმით, რომ იმათ კონსოლებზე არის ჩამოკიდებული და კონსოლებზე ჩამოკიდებულს კონკრეტულად ისიც ბერკეტი და მხარი რამხელა ძალებს იწვევს და ჩვენ პირდაპირ ჩამოკიდებული გვაქვს მზიდ ელემენტებზე ჯაჭვი და ტროსი არის, რომელიც ერთად მუშაობენ. სიტყვაზე ჯაჭვმა თუ გვიმტყუნა, დამცავი არის, ტროსი არის, ბაგერი არის, ლითონის ბაგერი, რომელიც კონსტრუქციას იცავს. დაინტერესდებიან თუ არა დედაქალაქის ხელისუფლებისა და კერძო სექტორის წარმომადგენლები ვერტიკალური პარკირების პროექტით, ეს ცნობილი დღევანდელი პრეზენტაციის შემდგომ პერიოდში გახდება. ჩვენი სტუმრები არიან მალხას ცისკარიშვილი, შპს რევერსის დირექტორი და ვაჟა მენაბდე, სტარტაპ საქართველოს ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონებო, პირველ რიგში მადლობა, რომ ესეთი საინტერესო პროექტით წარსდეგით მაყურებლის წინაშე. რა ეტაპზეა ახლა უკვე, როგორც ხედავ, პროდუქტი გაკეთებულია, ახლა უკვე ჯერი ბაზარზეა. აი აქ რა ეტაპზე ხართ ბაზარზე შესვლის თვალსაზრისით? ბაზარზე შესვლის თვალსაზრისით, როგორც გადაცემიდან ჩანს, ჩვენ ველოდებით შეკვეთებს დღეიდან. ჩვენ მანამდე განცხადება, რომ პროდუქტი გამზადებული არ გავიკეთებია, იმიტომ რომ სანამ ასეთი რთული კონსტრუქცია ბოლომდე არ იქნება მიყვანილი, შესწავლილი, გამოცდილი, მანამდე მომხმარებელს ვერ შესთავაზებ. დღეს ვამთავრებთ ამ ყველაფერს. დღეს პრეზენტაცია გვექნება, წარუდგენთ მომხმარებელს და დღეიდან უკვე დავიწყებთ შეთავაზებას
და გამოჩნდება რამდენად ამ ყველაფერს ბაზარი მიიღებს. თუმცა ჩვენ ველოდებით რომ ბაზარმა აუცილებლად უნდა მიიღოს, იმიტომ რომ ისია გადატვირთული ქალაქი და განსაკუთრებით ავტომობილების თავშეყრის ადგილები, სადაც არის ეს არის სხვადასხვა ზონები, რომ მე იმედი მაქვს, რომ არა მხოლოდ ორგანიზაციები, არამედ კერძო პირებიც, ეზოს მაცხოვრებლებიც დაინტერესებიან ჩვენი კონსტრუქციით. კერძო სექტორზე გავდგასლა, მაგალითად მერიასთან არ ყოფილა მოლაპარაკება? კერძოზეც. არა, როგორ არა, სულ თავიდან პეკინის გამდერზე მაგალითად ვერ დაიდგმება ალბათ ასეთი კონსტრუქცია, მაგრამ აი რაღაცა უბნები თუ არის განხილული, რა სქემით შეიძლება ამასთან დაკავშირებით იყოს? ამ ჩვენი მოწყობილობის ყველაზე დიდი უპირატესობა სწორედ ის არის, რომ ნებისმიერ ადგილზე შეგვიძლია დავდგათ. კომპაქტურია, ადვილად იშლება 30 კვადრატული მეტრი ფართი ჭირდება სწორედ და ადვილად იწყობა, ესე იგი მონტაჟი, დემონტაჟისთვის არ ჭირდება დიდი სივრცეები. თანაც თუ ქალაქი იმ მიმართულებით განვითარდება, სადაც თქვა ჩვენი მოწყობილობა იქნება, ამას დავშლით და გადავიტანთ სხვაგან. ამ თვალსაზრისით ეს არის პორტატული და ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ სტაციონალური პარკინგები, რომლებსაც ახლა ეკრანზე უჩვენებენ, ეს არის ძალიან დიდი შრომატევადი პარკინგები, ეს არის დიდ ადგილს რომ იკავებს, ეს არის ისეთი კონსტრუქციები, რომლებიც არ იშლება და არ არის მობილური, არ არის პორტატული და სადაც ავტომობილები თვითონ იკავებენ თავის პარკინგის ადგილს, ანუ თავის სისულით უნდა შევიდეს, აქ ამას ძალიან დიდი ფართობები ჭირდება, გზა ჭირდება, მისასვლელები ჭირდება. აქ ასეთი რამე არ არსებობს. პარკინგი ჩვენი მოწყობილობა მთავარია პლატფორმაზე შეაყენო და დანარჩენს ვერტიკალურ ეს სისტემაც მოქმედეს ქუჩაში პარკინგის, ეს არის ტროტუართან და სავალი გზის ნაწილ შორის მცირე მონაკვეთი. აი იქ რომ დადგეს ეს მოწყობილობა ხო, რა ვიცი, სახურავზე თუ ახერხებ შემანქანის აყვანას, ცუდი არ არის. არა, სხვათა შორის სანამ მე ვიტყოდი მანამდე ბრძანა ბატონმა, რომ შესაძლებელია ერთსართულიანი ქალაქი წარმოვიდგინოთ ჩვენ მაგალითად ისეთი ადგილები, როგორც არის ელიავას ბაზრობა, სხვადასხვა საბაზრო ადგილები, სადაც ქვედა სივრცეში ერთ სართულზე არის საბაჭრო ობიექტები თავმოყრილი, ჩვენ შეგვიძლია ჩვენ გვაქვს ასეთი სისტემები, რომ სახურავზე შემოვდგათ სწორედ ეს ავტომობილები, ანუ ის ჰორიზონტალური სივრცე, მიწის ნაკვეთები, მისასვლელები გამანთავისუფლოთ ავტომობილებისგან. უფრო მეტსაც გეტყვით, City Park-მა, რომელმაც თქვათ გამოყო პარკირების ადგილები, ეს პარკირების ადგილები City Park-ის მიერ გამოყოფილი არის დედაქალაქის მაცხოვრებლების კეთილდღეობის ხარჯზე, მძღოლების კეთილდღეობის ხარჯზე. იმიტომ რომ სწორედ ამიტომ იყო შოთას რეპლიკაზე მეც ამკითხოს ვამ, რომ თუ კი ეს კონსტრუქცია დაიდგმება, რომელსაც ნუ თავის სიმაღლე გააჩნია და ასე შემდეგ, იქ არის გარკვეული ელექტროგადამცემი ხაზები, ხეები დგას პეკინის გამზირი, იმიტომ ახსენე, ამას ჭირდება თუ არა განსაკუთრებული გარემო, იმისთვის რომ მაგალითად ეზოში დაიდგას და ეზოში რაღაც კორპუსებში შუა შეიძლება გამოყენებული იყოს, მაგრამ ქუჩაში როგორ შეიძლება ამის გამოყენება? თავისთავად ცხადია, იქ სადაც არის სააერო კომუნიკაციები რთული და მათი გადატანა ძნელია, იქ ვერ დაიდგმება, მაგრამ გვაქვს ჩვენ ვარიანტები, მიწის ქვეშა ვარიანტები გვაქვს. ჩვენ შეიძლება მიწის სიღრმეში ჩავიდეთ, კორპუსის სარდაფში ჩავიდეთ და იქ განვათავსოთ ავტომობილები მიწის ქვეშ და მიწის ზევით. ანუ ეს იმდენად მოქნილი სისტემა გახლავთ, ამიტომ ეძახიან ამას smart parkings, რომ ჩვენ ყველანაირი საშუალება გვაქვს იმისთვის, რომ ეს განვათავსოთ. უფრო მეტიც, ჩვენმა ჯგუფმა დაამუშავა პროექტი თბილისის რთული რელიეფისთვის, ნებისმიერ რელიეფზე შეგვიძლია განვათავსოთ, იქაც კი სადაც დღეს მაგალითად წარმოუდგენელია ეს ადგილი. განძლეობაზე როგორ აქვს გავლილი და რამდენხნიანი თქვათ მუშაობის ფუნქცია აქვს? ჩვენი ანგარიში დაახლოებით 10 წელიწადი კაპიტალურ რემონტამდე და დიდი ხნის განმავლობაში მანამდე სანამ ესე იგი წყობრიდან არ გამოვა ლითონი ექსპლუატაციის რეჟიმში მუშაობის დროს. ნებამომეცით გითხრათ, რომ ჩვენ დამუშავებული გვაქვს აგრეთვე პლატეების გამოყენება ავტომობილების პარკინგისთვის. თბილისი თაგორიანი ქალაქია, ისეთი ადგილები, მაგალითად ბახტრიონი, ძალიან ბევრი სახლი არის პლატის პირზე აშენებული, წინა მხარეს არის ქუჩა, მისასვლელი, გადატვირთული, სადაც ფაქტიურად ვერ გამოიყენებ, ავტომობილს ვერ გააჩერებ და ამ დროს პლატე გამოყენებულია ნაგავსაღრელად და ცელოფანის პარკებით არის გალამაზებული. ჩვენ შეგვიძლია პლატეზე ჩავკიდოთ ვერტიკალური პარკირების სისტემა და პლატე გამოვიყენოთ პარკირებისთვის.
ისე რომ ძალიან ბევრი სისტემები გვაქვს დამუშავებული. ბატონო ვაჟა, თქვენი დაინტერესება რა იყო, როდესაც ამ პროექტის მხარდაჭერა გადაწყვეტეთ? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, ჩვენ თქვენი ყურადღებით განებიურებული ვარ და ამას კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ. ბევრი მიზეზი იყო, რის გამოც ეს პროექტი მოგვეწონა. პირველ რიგში, როგორც ბატონო მალხაზმა ახსენა, თვითონ პარკირების სისტემა თითოეული ჩვენგანისთვის აქტუალური და ყველა მწვავედ განვიცით დღესაც ხა აქ რომ მოვედი, ძლივს გავაჩერე, მანქანა ვიპოვე ადგილი რომ არ დამეგვენა. რაც არასამთავრობო საკუთრებული დედაქალაქში ერთ ადგილზე 15 მანქანა მოდის. ის უნდა წამოგეღო ბატონო, ახაც ჩაგეთ. შესაბამისად ძალიან აქტუალური საკითხი იყო და ბუნებრივია ინტერესი თავიდანვე გამოიწვია. შემდეგ, როდესაც უკვე გავეცანი დეტალებს, გუნდს გავეცანი შემადგენლობას, მივხვდით რომ ძალიან საინტერესო და კომპეტენტურ ხალხთან მქონდა საქმე. დანარჩენი უკვე დასაბუთების საკითხი იყო და ერთადერთი რაც მინდა აღნიშნოთ, ცოტა ძნელია პროტოტიპის დავუშვათ, მათ ქონდა დამზადებული მოდელის დონეზე, მაგრამ რეალური პროტოტიპის გარეშე, როდესაც ვერ ხედავ მხოლოდ ნახაზებით იხილავ და იმუშავებს, არ იმუშავებს, გაუძლებს, ვერ გაუძლებს, დატვირთებს, გარკვეული რისკი გქონდა, თუმცა კიდევ ერთხელ გუნდის კომპეტენციიდან გამომდინარე და მათი გამოცდილებიდან, წარსულიდან გამომდინარე, ეს რისკი გავწიეთ და როგორც ხედავთ, აბსოლუტურად გამართლებულად. მე პირადად 100% დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს პროექტი იმუშავებდა. ტექნოლოგია არსებობს, ეს გასაგებია, მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია ხოლმე იმ დიდი გზის, რასაც კომპანია გადის. პროდუქტი არის. ეხლა ამ პროდუქტს ჭირდება ბაზარზე ფეხის მოკიდება და დამკვიდრება. თქვენ თუ შეუწყობთ, თქვენ კომპანიებს ერთმანეთთან აკავშირებთ, ერთმანეთს სინერგიულად მუშაობის საშუალებას აძლევთ, რამე მსგავსი მოლაპარაკება თუ არის ამ პარკირებასთან დაკავშირებით და რა იქნება თქვენი კონტრიბუცია, რომ გაუადვილოთ ბატონს ბაზარზე შესვლა? ჩვენი კონტრიბუცია ამაზე ვსაუბრობდით კიდევაც, ანუ პროექტში იქნება, რომ როგორც აღნიშნეთ, ჩვენ შვილობილებთან, მათ შორის თვითონ საპარტნიორო ფონდს, ასე შემდეგ ჩვენ კომპანიებთან, ჩვენთან აფილირებულ კომპანიებთან აუცილებლად გავუწევთ რეკომენდაციას, წავუდგენთ პრეზენტაციებს და გავაცნობთ ამ პროდუქტს. და დარწმუნებული ვარ, ეს ისეთი პროდუქტი, რომელსაც ძალიან დიდი რეკლამა არ დაჭირდება და უბრალოდ საკმარის იქნება ინფორმაციის მოწოდება, რომ მე პირადად ვიცი ბევრი კომპანია, რომელიც აუცილებლად დაინტერესდება ამ პროდუქტით. პლუს ჩვენ გარკვეული გამოცდილება გვაქვს საფინანსო ინსტრუმენტები, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ, თუნდაც განვადების სქემები ავაწყოთ, ერთიანად შეიძლება $4,000  10 მანქანაზე $40,000 გამოდის და დავუშვათ თუ ამ ხანაგობა ყიდულობს ან არც თუ ისე დიდი ზომის კომპანია შეიძლება $100,000 ერთიანად გადასახდელად არ იყოს, ხო, დავუშვათ ადვილი ფინანსური თვალსაზრისით. რაღაც განვადების სქემების მოფიქრება შეიძლება, რომ ეტაპობრივად მოხდეს გადახდა ასე შემდეგ, ანუ ჩვენ მაქსიმალურ ხარდაჭერას გავუწევთ ამ პროგრამას და ვფიქრობთ, რომ წარმატება გარანტირებული. სტრუქტურავით კიდე რომელიც მეგონი განსაკუთრებულად უნდა ინტერესდებოდეს. მაინც არ გამოირჩევა ოპერაციული სისწრაფეებით სხვა ვერტიკალში, მაგრამ თბილისის მერია რამდენად ჩართულია ამ ამბავში, თუ ცისფერ მთებში ვართ ან ისევ? არა, სხვათა შორის, როცა ჩვენ პატენტი მივიღეთ, პირველი თბილისის მერიას ვაცნობეთ, ისინი საქმის კურსში არიან, იმედი მაქვს, რომ დღეს პრეზენტაციაზე მოვლენ და გვაფასებენ და მე ალბათ ჩვენთან ერთად განიხილავენ მერიის არეალში. მერიასთან დაკავშირებით ბოლო კითხვა და მე დაგტოვებთ მათთან ერთად, რომ აი დავით ნარმანია რო აანონსებს შესაძლო პარკირების სისტემა 7 თუ 8 ლოკაციაზე, ბატონო, ხო არ მოგიკრავთ თვალი? ზუსტი რაოდენობა არ მაქვს. ხო, ანუ რაღაც რამჟოლობა, თუ 10 ლოკაცია თუ 5. ამ ტექნოლოგიაზეა საუბარი, განსხვავებულს მიაგნო თუ City Park-ს აქვს მორიგი მიზეზი? არა. მე რამდენადაც ვიცი, ამ ტექნოლოგია საუბარი. ჩვენთან ამ საკითხზე არ ყოფილა საუბარი, შესაძლებელია ადგილები გამოყოს. ჩვენ ასე მიგვაჩნია, რომ გამოყოს ადგილები მერიამ პარკირებისთვის და აი გამარჯვებულმა კომპანიამ შეიძლება ჩვენ მოგვაკითხოს, რომ ტენდერის ქვეშ, ანუ თქვენ ამბობთ, რომ ტენდერი გაიმართოს. ალბათ, რა ვიცი. კი ბატონო. მე მაქვს კიდევ ერთი კითხვა, იქიდან გამომდინარე, თუმცა რომ დღეს City Park-ს ექსკლუზივია აქ ამ პარკირების სისტემაზე, არ ვიცი რამდენად შესაძლებელი არის, თუმცა ისევ გიორგის კითხვის გაგრძელება გამოდის. მერიასთან თუ განიხილება, რომ გარდა კონკრეტული გაყიდვების, ან თქვენ თუ გიმსჯელიათ ან გიფიქრიათ სქემაზე, რომ თავად იყოთ როგორც წარმოებელი, ასევე ბიზნეს კომპანია, რომელიც შემდეგ უკვე ინდივიდუალურად გააქირავებს თუნდაც აი გადაადგილებისას პარკინგს ან რაღაც ფორმით მოხდეს უკვე თქვენი როგორც კომპანიის მართველი კომპანიის წარმოდგენა ბაზარზე. რა თქმა უნდა, ვიფიქრია და ვიუცნებია ბევრ რამეზე. ეს ყველაფერი დამოკიდებული არის ფინანსურ მდგომარეობაზე, ფინანსურ შესაძლებლობებზე. მე თამამად შემიძლია გითხრათ ერთი რამ. თუ უახლოეს პერიოდში მოხდება 10 შეკვეთის მიღება,
ჩვენი ორგანიზაციისგან აი ამ არსებულ პროდუქციაზე დამერწმუნეთ რომ სულ რამოდენიმე თვეში ჩვენი ორგანიზაცია იქნება უფრო უკეთესად წარმოდგენილი. არის გადამწყვეტი. ძალიან რა თქმა უნდა, თვითღირებულება რო გამოაქვს რამდენი ასე გვაქვს დაცვლილი ფაქტიურად ახლა, იმიტომ რომ შემოსულობები თუ არ იქნება, ახალ პროექტებს ჩვენ ვერ განვახორციელებთ, დახვეწის საკითხებს ვერ გავაკეთებთ, ტექნოლოგიურ სიახლეებს ვერ გამოვიყენებთ და რა თქმა უნდა კომპანია მოკვდება იმ სპეციალისტებსაც დავკარგავთ, რომლებიც ამ ხნის განმავლობაში შევაგროვეთ, იმიტომ რომ თუ ხელფასს არ გადაუხდი, თავისთავად ცხადია ის სპეციალისტი დაკარგული იქნება. რატო არ დაიწყეთ კონსულტაციები უფრო ადრე და პოტენციურ დაინტერესებულ კლიენტებთან, ანუ ტექნოლოგიას რამდენი ხანია ავითარებდით და პრობლემაც ამდენი ხანია დგას. არ ქონდათ იმედი, რომ წარმატებით დაგვირგვინდებოდა ეს თქვენი მცდელობა? ისეთი შეკითხვა ახლა რომ გითხრათ მე რომ როგორ არ ქონდა მეთქი, ეს არის ინოვაციური პროექტი. მე საპარტნიორო ფონდს და იმ ორგანიზაციებს, რომლებიც დაგვეხმარნენ, ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა. აი ვაგონმშენებელ კომპანიას, კომპანიის მეპატრონეს. ჩვენს იდეას მაშინვე გამოეხმაურა და იმ წუთში დაგვიჭირა ბატონმა ბადრი წილოსანმა მხარი. თელმა მისმა კოლექტივმა დაგვიჭირა მხარი. ახლა რაშია საქმე? ვისაც ინოვაციებთან აქვს საქმე, ის ადვილად მიხვდება რომ ტექნოლოგიური სიახლეების შემოტანა და ახალი სამანქანათმშენებლო მოწყობილობების გაკეთება დამოკიდებულია ძალიან ბევრ სირთულეებთან. ამიტომ ამ დროს აჩქარება ახლა მე რომელიმე კერძს გთავაზობდეთ, ახალ კერძს, არა ბოლოს და ბოლოს სამი კვერცხი გამიფუჭრება თავი ბოლო რა და ძალიან თავი არ მოგვეჭრება, მაგრამ როცა გთავაზობთ სამანქანათმშენებლო მოწყობილობას აქ უკვე შეიძლება მართლა ვიღაცას თავი მოეჭრას. მართლა შეიძლება თავი მოეჭრას, ამიტომ აქ ძალიან სერიოზული დაფიქრება მარცებს უყოლას, ამიტომ ჩვენ სანამ არ გამოვშენებთ, ბატონო ხაზრო რევერს თქვენ პარტნიორებთან ერთად მას შემდეგ რაც ეს პრეზენტაცია ჩაივლის, გამოჩნდება პირველი სიმპტომები საიმისოთ, რომ ვინ არის დამკვეთი, იქნება ეს მუნიციპალიტეტი, რომელიც თავის თანამოქალაქეებს გულს გაუხარებს თუ კერძო სექტორი ან ამხანაგობები, ვიზიც აქვს გათვლილი კომპანიას. ავიაროთ კიდევ ერთხელ ეს თემა პირდაპირ ეთერში და შევაჯამოთ რას და ბოლო კითხვა ბატონო აჯა, იმიტომ რომ ძალიან ისე უყურადღებოთ არ დაგვირჩეთ მსგავსი პროექტები თუ იყო კიდე სტარტაპ საქართველოს პარკლებში განხილული საიმისოთ, რომელიც ესე უწყობს ხელს ინფრასტრუქტურის ალტერნატიული ინფრასტრუქტურის შექმნას. პარკირებასთან დაკავშირებით ბევრი პროექტი იყო, ერთი იყო მსგავსი დაახლოებით ისიც ვერტიკალური პარკების სისტემის ეხებოდა, თუმცა გარკვეული მიზეზების გამო მის დაფინანსება ვერ შევძელით. ასევე იყო სხვადასხვა ტიპის პროექტები, რომლებიც პარკირების განტირთვას უწყობდა ხელს და ძალიან ერთ-ერთი დამტკიცებული ქონა მათ შორის, თუმცა თვითონ სხვა პროექტში, სხვა უფრო მასშტაბური პროექტი დაიწყეს დამფუძნებლებმა და დროებით ეს პროექტი გააჩერეს. დანარჩენი რამოდენიმე იყო, რომელიც ძალიან გვინდოდა დაგვიფინანსებინა, თუმცა იქ საბოლოო კონსენსუსამდე ვერ მივედით. ბუნებრივია ეს მიმართულება ერთ-ერთი პრიორიტეტულია ზოგადად თითოეული ჩვენგანისთვის და ანალოგიურად თუ გვექნება მომავალში დიდი სამოვნებით განვიხილავთ. მადლობა სტუმრობისთვის. როგორც შევთანხმდით, კომპანია რევერსის ერთ-ერთ დამფუძნებელთან მალხაცის კარიშვილთან ალბათ უახლოეს მომავალში გვექნება ამ თემაზე განხილვები. ვპირდები მასაც, რომ ჩვენი ერთ-ერთი ინტერესის სფეროა თბილისის მერიას დავეკითხოთ კონკრეტულად რაზე იყო საუბარი მათ ბოლო 3 დღის განცხადებებში ალტერნატიულ პარკინგთან დაკავშირებით ძალიან გავს. მათი ასე ვთქვათ გზავნილი თქვენს იდეას და კონსტრუქციას აკურთხებდა დაპატენტებულს. განსაკუთრებული ასევე მადლობა სტარტაპ საქართველოს ხელმძღვანელს ვაჟამენამდეს ჩვენთან სტუმრობისთვის. გადავაცილეთ ყველა დროს ქალების ნარატივი დაგვამხობს თავზე ყველაფერს. სულ მალე მით უმეტეს გვანცალაღიძეს ჩვენი გარე ლოკაციიდან აქვს ახლა პირდაპირ ჩართვა. ფაქტობრივად ქალების ნარატივის სტუდია ახლა გასული არის ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე. ლისი ვერანდიდან არის. ვერად გაიჭრა ლისი ვერანდა. ლისი ვერანდიდან იქნება სულ მალე ამდენიმე წუთში ქალების ნარატივი დაელოდეთ წინ სუპერ საინტერესო ეთერი გელდით. ხო, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. დილის 8 საათზე შევხვდებით.